მოგესალმებით სულს. სიკეთეს და სიხარულს გისურვებთ. ეს ფილმი რო ჩააგდეს, რამოდენიმე მე მგონი ნახა. რამოდენიმე ადამიანმა და რაღაც თაბეჭდილის ქვეშაც იყვნენ. ლაპარაკი არის იმ ბრიტანულ ფილმზე მამა. ენტონი ჰოპკინსი რო თამაშობს. ატომზე ნახე, გამარჯობა. ახას მე ვესალმები, რა გიმარჯოს. ნახე, პროგრესო და დამაინტერესა უბრალოდ მანე ყველაზე უფრო საინტერესოა როგორი ხეთვა ექნება ამ ფილმზე და ველოდები უბრალოდ ნატალიას უბრალოდ ხედავს აი ამ ფილმის ახლა ბატონო ნატალიას ხედავსაც მოვისმენთ მაგრამ თქვენი ხედვაც არ ნაკლებად საინტერესო იქნება ბატონო ეს მაგრამ იმითო მაინტერესებს რომ აი ეს ფილმი რადგანაც ნატალიასგან იყო შემოთავაზებული რომ გავიგო უბრალოდ მისი ხედვა და შემდეგ ავაკეთებ მე მაგნუსზე პატარა კომენტარს რა კი ბატონო კეთილი კეთილი ახლა ბატონო მაგ ფილმის ისტორია ასეთია, ჩემო ვაჟიშვილმა მომაწოდა, მანიცის რომ მე თაყურს ვადევნებ ყველაფერს, რო არ გამეპაროს და ჩემო ვაჟიშვილმა მომაწოდა და ჩემთან ერთად უყურა ორმა პიროვნება. ერთ-ერთი იყო ნატალი და მე მაგდომ გავუჩნდა მაგას თქვენთვისაც. თუ რამე არის ვეძებთ და გარკვეულის რომ კორექტირება რომ მოვახდინო, თქვათ მე ხლა მაინც ასე თუ ხელოვნების სფეროში მაინც ვერ გადააგდებ ამას, აი როგორც ხარ პოლიციელი და მე რა გახვედი ვთქვათ პენსია თუ რაღაცა მაინც პოლიციელი ხარ ეგრე ხედავენ ეს შესაბამისად ასევე თუ ხელოვნებას რაღაცა მანდამაინც ინსტიტუტში უნდა ვიარო კიდე რომ ვისწავლო და ვიკითხო მაინც თაყურს ვადევნებ მიყარს და ვკითხულობ მაგერს და თუ რამე საინტერესო იქნება ამას გავაანალიზებ ხოლმე და ნახავ რა როგორ ანაირად ხო მოთხოვნილებაში როცა გაქვს ამას ეცებ თან ევროპულ კინო ხელოვნებაც ხო თაყურს ვადევნებ თუ რამე არის ბევრი ნაგავი ამას უბოში, ბევრი ნაგავიც შემოდის, რომელიც ფილტრაცია მე უნდა მოვახდინოთ ხო. და წინასწარ ესეთი ისენი არა მაქვს, რომ ეს არ ვარგა, ეს არ ნახო. არ ნახავ ნებისმიერს. იგივე ვრცელდება მუსიკალურ ჟანრშიც და იმაში. არა ვარ მე აკვიატებული, აი ეს არ ვარგა, ის არ მითა ეს ის არის. რა მოუსმენ? ერთხელ მაინც ერთ ნიმუშად მოუსმენ. უნდა შევიქმნა რა, წარმოდგენა ჩემს არ მითა სხვისი. მე მითა მე ჩემი წარმოდგენა მქონდეს ამ რაც ნაწარმოებს ხო ეს არის ადამიანის ან ადამიანთა გაერთიანების ნაწარმოები ხო ხელოვნება ხო არის ჯგუფური არის ინდივიდუალური და უფურია ხო გარკვეული კოლექტიური საკინო ხელოვნებას იქ მსახიობი კომპოზიტორია რეჟისორია სცენარისტია სხვათა შორის ეს პიესა არის ეკრანიზირებული არის პიესა რომლის ავტორი ამავე დროს რეჟისორია პიესის ავტორი იგივე რეჟისორია რო იცოდეთ ამ პიესას მაგრამ მოგესალმებით ბატონო რეზო, ყველას მოგესალმებით. გააგიმარჯოს თამრიკო. მე ნახე დღეს დავიკითხე ნატალიას კომენტარი. თავისი განწყობა ჭირდება ამ ფილმსო, ისეთი სანახავია, რომ ხასიათი განწყობა ჭირდება, რომ ჩაუჯდე და უყურო და წარმოიდგინეთ ახლა დილის 7 საათზე ორგანიზმი ჯერ კიდევ გამოფხიზლებული რო არის, აი ესეთი მძიმე სურათს რო უყურებ, მაგრამ მაინც ნახე, თუმცა მარტო ერთ სიტყვას ვიტყვი ვიდრე გადახვალთ ფილმის გარჩევაზე. მე ჩემი მამილო ვნახე. ჩემი მამილო ამ ფილმით და თვითონ რეჟისორმა გაიგულისხმა იმ ნაკლებად შემიძლია ალბათ გამოვიცნო. ანუ ყოველ შემთხვევაში თქვენი შტაბეჭდილება არის ეგ და შტაბეჭდილების უფლება ყველას აქვს და საინტერესოა როგორ რა ლოგიკური იმებით ჩამოასხამ ამას რომ წარმოაჩინოთ ლოგიკაში ის რაც ნახეთ და ასე რომ მოსასმენი რა პრობლემა არ არის აქ ერთი ასეთი ერთი ყველასთვის სავალდებულო შეხედულება ხელოვნება არის ესეთი ხო ეს არ არის ზუსტი მეცნიერება ყოფიერების გარკვეული მის გამოვლენებაა და ეს ადამიანის ინტელექტზე არის დამოკიდებული ვირა დონის ინტელექტუალურია ისე წარმოაჩენს ამ ფენომენს ასე რომ ვეტაკოდკას და დავახშოთ ეს სწორი არ არის და ჩემია სწორი. არა, უბრალოდ აი მე თვითონ განსაჯოს მაყურებელმა და ერთმანეთის საუბრის შედეგად ათ ადამიანები მაღლდებიან და უსმენენ ერთ და მეორეს რა პრობლემაა ეგ და არა ის რომ ვინმე დაიჩაგროს. კეთილი, თქვენც კი ნახეთ. აკეთ სხვა კიდე არის ვინმე ისეთ ვისაც არ უკვე. მე 20 წუთი დაგჭა სანახავე. თქვენ 20 წუთი დაგჭა სანახავე. კეთილი. მე რეალურ ცხოვრებაშიც ნახე, წელს ნახევარი უყურებდი მსგავს ფილმს და ძალიან ეს იყო ძიმე და მტკივნეული თემა. ხო, კარგი ლეკა, კეთილი. ოთხი ბოლოში ძალიან ისე თავდება, ხო? ხო, სხვა? გამარჯობა, თქვა. ლალი გაგიმარჯოს. მოგესალმებით.
აი ხარეთ. ჩემი ცხოვრება იყო ბატონო რეზო, სილვანო ზუსტად მასეთი იყო. ჩემი სილვანო ესეთი იყო ზუსტად და ესეთი ცხოვრება გავიარე. ძალიან კარგი იქნებოდა ვიდეო კამერა ყოფილიყო ოჯახში და ეს გადაღებულიყო. მსგავსი მომენტებია ზუსტად დაფიქსირებული ჩემი ცხოვრებიდან. მხოლოდ ის განსხვავება, რომ ჩემი სილვანოს შვილი ძალიან ცივი ქალი იყო, ძალიან. მაგრამ ჩემსაც ღამე ემართებოდა და დღე ნორმალური ადამიანი იყო. ღამე ემართებოდა ესეთი გაურებები, საუბრები. კეთილი, ესე ხეთოთ, ყველას უნახია ესე იგი, შედარებით, ძირითად იმას უნახია. ხო, ისე ჩვენ არ დავდებთ არაფერს, ისეც რომ ზაკვალი აგერიო და რამე უხარისხო და ისეთ მე არ ვაკეთებ ეგეთ რაღაცებს. ვდებ თუ რამე ისეთი არის, მაგას ჭირდება გაანალიზება მაგის ილუსტრაციის გულისთვის, მაგრამ პროპაგანდას არ ვეწევი არაფერს, არ წიგნის, არც არაფერს. ალბათ მე აქცევით ყურა რაღაც, რომ ეს არის და მაგარი. რაღაცა პრობლემა სად არის, რომ ამოვიღოთ და გავაანალიზოთ. ფაქტურად აზროვნების მასალას ვეწევთ. თითოეულ ჩვენთაგან. აი ჩვენ სივრცეში რო ვლაპარაკობ, რომ ადვილი გასაგები იყოს ჩემი საუბარი თქვენს აუდიტორიასთან, რომ კონტაქტი დავამყარო, იმიტომ ჭირდება ეს ილუსტრაცია. და ეს ყველა ესე უნდა აკეთებდეს, სხვანაირად არ გამოვა. ხო, უნდა გააცნო რა მასალაა, როგორ არის, რომ მჭიდრო კავშირი იყოს ჩვენსა და თქვენ შორის. მოსმენაც ადვილდება, მე ვიზდებით სუბლიერათაც და რა თქმა უნდა ჩვენც ვიხვეწებით. პედაგოგიც სწავლობს, თქვენ ხო არ გონიათ პედაგოგი არ სწავლობს, საუბარს ასწორებს და რა ვიცი. ურთიერთ კავშირში ეს. ყოველ არ არის გამონათქვამი სენეკასი დოცენტო დისცემოს. ვასწავლეთ რა ჩვენ თვითონაც ვსწავლოთ. ბატონო რეზო, შეიძლება ორიოდე სიტყვა თქვა? როგორ არა, აბა ისთვის ავარ თქვა, თქვი კაცო ორი წელი. ბატონო რეზო, ეს ფილმი არ არის ქრისტიანული ფილმი, აქ არც ერთი ადამიანი არ არის ქრისტიანი. ჩემი ბავშვობა იყო მამის გარეშე ცხოვრება. მე არ ვიცნობდი მამას, ძალიან პატარა ვიყავი რომ გარდაიცვალა და სულ მამის ძებნაში ვიყავი. აი რომ ეკითხათ რომ რა სიმატრებდიო, мама რომ მოვიდეს. თუ რამე ჩანაფიქრი იყო, საჭმელს შევჭამდი, მამას ვნატრობდი. მთელი ჩემი ცხოვრება იყო мама და სხვის ოჯახებში ვიყურებოდი, მამასთან ურთიერთობას ვაგრძელებდი და სულ ხედავდი სიცივეს მამებთან ურთიერთობას. აი ძალიან სიცივეს ხედავდი და ასე მეკונה მე რომ ყолоდა мама არასდროს არ მოშორდებოდი ჩემ მამას და ჩავეხუტებდი და მთელი ცხოვრება ამძიებაში რო ვიყავი, აი ღმერთმა ხომ აპოვინა უკეთეს ღმერთი, მე არასწოდეს, არასწოდეს არ მოციდები, ყველაზე საუკეთესო, ყველაზე საყვარელი ღმერთს მადლობას ვუხდი, რომ ყველაზე ძლიერი უნიკალური мама მაპოვინდა ღმერთის სახით. ამაზე აი მთელი სიხარული ვუხდი, ხომ მე მადლობას მუხლი ჩოქებს ეუხდები, რომ ამხელა სიყვარული მაგწნობინა. ეს მინდოდა მეთქვა და კიდე ეს სილვანოს ასევე ქცეოდი როგორც მამას, როგორც მინდოდა რომ მოქცეოდი. და თუ რამე შემეშალა ღმერთი იყო დამნახველი და მაპატიებს, პატიებას თხოვდი ხომ თუ რამე შემეშალა. მადლობა ბატონო რეზო, დიდი მადლობა. ეს მინდოდა მეთქვა. კეთილი. ხო, საინტერესო მოსაზრებაა მართლაც ბავშვობაში, მე არ მიფიქრე მაგაზე. საერთოდ არ მიფიქრე მაგ იმაზე, რომ შეიძლება რომ ადამიანი მამას ეძებს და мама არ არის და ახლა საბურის პროცესში სწრაფად მოხდა ჩემი აზროვნების დინამიკა ამ საკითხთან დაკავშირებით, გამიგეთ? ზოგადად ჩვენ არ ვაქცევთ ყურადღებას, მე мама მყავდა და არ ხან სიცოცხლა და არ მომასწრო ღმერთმა მის ლოგინად ჩავარდნას და სიკვდილს და ასე შემდეგ. რო გადამოვედი, მე გავიგე რომ იგი გაცივდა და იმავე ღამესვე გარდაიცვალა, ასე ჯანმრთელი და სახსალამათი იყო, არც ექიმებთან დარბოდა და არც ამ ტყუაში არ წავლილა. და ახლა თქვენ რაც თქვით გამიგეთ, უცნაურია რომ მართლაც განცდაში შემოვიყანე ახლა, რომ მართლაც დავიბადე და დედა მყავს და мама არ მყავს, ნუ ბავშვობაში და მართლაც სად არის мама? არის мама სად არის? ვინ არის мама? სხვას ყავს, მე რატო არ მყავს? აი ფილმებიდან კი მომისმენია, მაგრამ ყურადღება არ მიქცევია. ხო, რაც განცდაში შეიძლება ხოცი ნაკლებად აქცევ ყურადღებას და ამიტომ უნდა ჩართოთ ინტელექტი. ხო და უკვე რაციოთი რო უდგებით ამას, რაღაც გარკვეული რაციონალური გაგება გვექნება ამისი, ხო? და მართლაც რა უცნაურია, ხო? ბავშვი რო ეძებს მამას და დედას რო ეტყვი სად არის მამა და დედა რო ეუბნება ან სირცხვილის გამო ვერეუბნება რაც მოხდა, თუ ის განქორწინებული ან რაღაცა ის სადღაც წავიდა ან დაიღუპა ან თუ იმან შეაცდინა ისა და მერე ფეხმძიმობის დროს გაიქცა კაცი და არც იცოდა ბავშვი გაუჩნდა თუ არა. ბევრჯერ ყოფილეს მასალად გამოყენებული კინო ხელოვნებაში, მაგრამ ჩვენ ყურადღებას ბევრ რამებს არ ვაქცევთ. ჩაულებრივია რა, დედა უნდა ყავდეს, მამაც უნდა ყავდეს, мама გეფერება, мама საჭმელი მოიტანოს, ჩაგახუროს. თუმცა ძალიან ბევრი მამები რა თქმა უნდა არასრულებენ
ესეთ მოვალეობას თქვათ, აი სითფოს გაცემას ნაკლებად, ხო? და ეს კიდე ცალკე თემა არის, მაგრამ კონკრეტულად ბავშვი რო იზრდება მარტო დედის გარემოში, ან თქვათ მამის გარემოში და დედა არ უნახება, ასეთებიც არიან, იშვიათია, მაგრამ არიან, იმიტომ რომ უჭირს მამაკაც ქალის გარეშე ბავშვის გაზრდა და ყველაზე ტრაგიკული არის კაცი, რომელიც ადრე გამოიცვლება ცოლი ხელიდან, თქვათ ორსულობას რო გადაყვება ბავშვის და შეატოვებს ამას და ის მამა თუ დარჩება ბავშვთან, ო ეს საცდაობა არის რა. ბავშვი იზრდება და დედას ეძებს. მას დედა არ იცის დედა, ეს დედას ეძებს. თქო ნახეთ როგორ არის, ორი სითფოს ნაერთია შვილი, გამიგეთ, ნამდვილად ესეა, ხო? ხო, კეთილი. ეხლა კარგი, ნატალია ქარის, ნატალია გაგვატყვირამეს. მე ხათუნასაც მე ხათუნამაც ნახე ეგა და სანამ რა თქმა უნდა მე ვილაპარაკე. ეხლა მე რო წინ და წინ ვილაპარაკო, არ იქნება სწორი ეხლა მე რო. ბატონო, ეს კიდევ ერთ დავაფიქსირებს, ან ნატალია შეერთება თუ შეიძლება. კი ბატონო. ხო, ახლა უბრალოდ ქრისტიანობაზე იყო საუბარი, მაგრამ უბრალოდ ქრისტიან ადამიანს არ შეუძლია უბრალოდ გამორიცხება, უბრალოდ მამა ახორციელი, ხო? უბრალოდ ამის იგნორირებაზე ქრისტიანი ადამიანი ვერ წავა. ორივეს პატივი უნდა ესეს, აი ესაა უბრალოდ ჩემი აზრი. და აქედან გამომდინარე, მე მგონი ეს რეალობა, უბრალოდ ვერც დედას კრავს ხელს და ვერც მამის, ხო? აი ეს მინდა დავაფიქსირო უბრალოდ რა. კარგით. ქრისტიან ადამიანს არ შეუძლია უბრალოდ არც დედას კრავს ხელი და არც მამის რა. კეთილი. კარგით, ნატალია აქ მოვიდა. კი, აქ ვარ. ბაჰა. ეს შენი ბრალი ამ თემის შემოგდები შენახარ, ხო, უხეშად რო თქო. შენი ბრალია, მართალი ხარ. დიდი მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთანაც, ვინც დაინტერესდით, თუნდაც იმიტომ რომ Skype-ზე იყო გაჟღერებული და მართლაც ეს რაღაცნაირად პასუხისგებლობაც არის, აბა ადამიანს რა შეისთავაზებ, რითი დააკავებ მათგონებას, თანაცაკუთებით ეს რომ არ არის გასართობი ფილმი, ეს არ არის ახალგაზრდებისთვის სასურველი სანახავი, ეს საკმაოდ ძიმე და სევდიანი ფილმია. ხა, ვისაც ნანახია რა გვაქვს, ის უცებ მოკლედ რომ შევიყვანო ფილმის სიუჟეტში, ფაბულა როგორ ვითარდება, შევეცდები ძალიან მოკლედ გადმოგცეთ, რომ ზოგადად წარმოდგენა ქონდეთ რა ხდება ამ ფილმში სახელწოდებით მამა. ფილმის პირველ კადრები იწყება ხედავთ ასაკიან ქალს და ხობით 50 წლისას ქუჩაში მოაბიჯებს, ის არის მარტო და სწრაფი, ოდნავ აღავლებული, მე რეკლებულობ მიზეს, მიდის შენობაში, შედის იქ და კარგახანს ოპერატორის კამერა მიყვება ამ ქალს და ერთ-ერთ კაცში სხვადასხვა ფონზე ჩანს ეკლესიის შენობაც. ვითარდება მოქმედება ლონდონში, შენობა არ არის გუმბათი და როგორც ჯვარი, უბრალოდ შენობა არის, რომელიც არ გავჩვეულებს საცხოვრებელ შენობას, ვიღაცა ფიქრობს, რომ ეს არის რაღაც ტაძარი. სახლიდან ხვდებით, რომ სახლში შეაბიჯებს, რომ ეს არის საკმაოდ ფეშენებური, თანამედროვე, ძიდრულად, საკმაოდ კარგად გაწყობილი ბინები. სახლში რომ შევდივართ, ოთახებშიც მოგვატარებს ოპერატორი რამოდენიმე ფართო ოთახია, ხვდებით, რომ საკმაოდ ისეთ ოჯახს, რომელსაც ეკონომიკურად არ უჭირთ. შევდის და პირველი ასაცის ქალი ახსენებს, ეძებს თავის მამას, მოიკითხავს, რომ ნახო სად არის. ესე იწყება ფილმი. ეხლა თქვენი ნებართვით თავისუფლებას მიცემ და გადავხტები როგორ თარდება ეს ფილმი. ერთი ქალი, შედარებით ახალგაზრდა და ახლობით იგივე ასაკის როგორც ეს არის ქალიშვილი, შეიძლება ოდნავ ახალგაზრდაც, ჩახუტებული არის მოხუც კაცს, რომელიც არის მთავარი გმირი ანტონი ჰოპკინსი, ჩახუტებული აფერება აშოშმინებს მართ ოთახში, შინასთან ხვდებით რომ ეს არის მოხუცებულთა სახლი, თბილად ეპყრობა, ძალიან თბილად, ეს იყო არმით აშკარად არ თვალთმაქცობს ეს ქალი მართლაც, თავის პროფესიულობასაც უფრო შეიძლება მაღალ დონეზე ასრულებს, ეფერება ამშვიდებს როგორც პეტერ ბორს და ოპერატორ მიდის გარეთ ფანჯარაში, ხედავთ აღარდულ ნათელ ბუნებას და თითქოს ცისკენ არის მიმიჩნევა. აი ეს არის, ეს არის ფილმის დასაწყისი და ფილმის დასასრული. ხა, შუაში რა ხდება ფილმში? ეს არის ტრაგიკული ცხოვრება ერთი მოხუცი კაცისა, ენტონ ჰოპკინის გმირისა, რომელიც ახლა რომ ამოვკრიფოთ სიუჟეტები, ადრე იყო ინჟინერისად მომდეწობა წარმატებული, ხუმრობაც ახასიათებდა, რაღაცა ისეთი ცეკვა იქნებოდა იქ, სხვადასხვა რაღაცა ჩიჩოტკა, და ყავდა როგორც გებულობ შინასთან მეუღლე და ორი ქალიშვილი. მეუღლე დიდად აფიგურებს, ერთი გაკვრით ახსენებს, რომ ჩუჩუტი იყო დიდად თავის გონიერებით არ გამორჩეოდა ჩემი ცოლიო და უფროსი ქალიშვილიო, რომელსაც პირველ კადრში შევხვდებით, ის დედას გავდა, ესე იგი ეს კაკი ჩუჩუტი მყავსო. აქედან ხვდებით რაღაც დამოკიდებულებას
თავისი ქალიშვილებისა და ძალიან ხშირად ახსენებს ენტონი ჰოპკინის გმირი მეორე ქალიშვილის სახელს, უმცროსისაც, რომელსაც ძალიან სიყვარულით გონებს და ამბობს, რომ მენატრება. ენტონი ქვია მაგმირს, სახეობისა და პერსონაჟის სახელი ემთხვევა ერთმანეთს. ენტონი ქვია გმირს. მართალიღად მადლობა, რომ შემახსენეთ. ფილმის ყურების დროს მივაქციეო ამას, ამ დეტალს ყურადღება და შემდეგ განამავთნა. ესეც ვფიქრობ, რომ არ უნდა იყოს შემთხვევით დიდი პატივის ცენტრია გამსჯავრული ამ სახეობის მიმართ, რაღაც როდი ჭირი მსახიობია და კარგადაც ასრულებს და მერსაც ეს ქვია. ენტონი, ეს მოხუცი კაცი დაავადებული არის მოხუცის ანტოფობით, დიაგნოზი არ არის გაშარებული, მაგრამ ადვილად შეგვიძლია მიხვდეთ, ეს არის დემენცია, როგორც სკაიპის მინაწერებში კოლეგები გაგადნენ მე განმარტებული. ეს არის ალცჰაიმერის საწყისი ეტაპი, ჯერ თლადგომებიდან გადასული არ არის, მაგრამ ყველანაირი ნიშნები აქვს და მთელი ფილმი ნახავთ, რომ ის გადის და მოდის. ეს იგი შემოდის რეალობაში და ისევ გადის და ძალიან ბევრი სურათი ამ ფილმიდან არის, შემდეგ რო დამთავრდება ფილმი, მიხვდებით, რომ მის წარმოდგენაში რა ხდება, დემენციით მოხუცებული ადამიანის გონება რას წარმოიდგენს, იმას განახებს ოპერატორი. ესე იგი, ბევრი კადრი რეალობაში ნამდვილად არ მომხდარა. ეს მის წარმოდგენაშია და ეს რომ მიგვახვედროს სცენარის ავტორმა სვლის პერსონაჟებს, ქალის როლის შემსრულებას და გამოცვლილი ყავს რამოდენიმეჯერ სიძის როლის შემსრულებელიც, რომელსაც ფილმის ბოლოს ხვდებით, რომ თუმე ექიმი წარმოიდგინა, ბოლოს კადრში რომ შემოდის ძალიან რამდენიმე წამით, ის წარმოიდგინა რამოდენიმეჯერ როგორც სიძე, რომელიც მას უხეშად ეპყრობა, სახეშიც გაუწუნებს, როგორც ბავშვს და ეტყვის როდემდე უნდა ვიშალო შენ ნერვებიო, რამდენიმეჯერ მეორდება. ხომ ეს იგი ფილმის ბევრი სიუჟეტი ხდება მის გონებაში და ამას ჩვენ ვუყურებთ. აი თუნდაც კარგების გაღება, ზოგჯერ შევდივართ ბინაში და ზოგჯერ კიდე სამანტროფოს პალატაში იქიდან გავდივართ. ახლა ეს მოკლედ რომ თქვათ, ასე იგი თავი გმირი არის ენტონი მოხუცი კაცი, მისი ქალიშვილი და გაჩერდი იმაზე, რომ უმცროსი ქალიშვილის სახელს ახსენებს ბევრჯერ. და ერთ-ერთი კადრიდან და საუბრებიდან შეგვიძლია ავკრიფოთ ის მომენტი, რომ მას ტრაგიკულად გარდაეცვალა ეს უმცროსი ქალიშვილი, გარდაეცვალა უბედურის შემთხვევის გამო, იმიტომ რომ ნაჩვენებია კადრი, რომელიც კისერში შეჩასმული არის ავანტოფი მისი ქალიშვილი და არანაირად არ უნდა მოხუც კაცს მიიღოს ეს ფაქტი, რომ მეორე ქალიშვილი მას ცოცხალი აღარ აყავს, ენატრება, ამბობს როდის მოვა, როდის მომინახულებს და სცენარის ავტორს უნდა რომ ჩვენ ვაფიქრებინოს, რომ მისი ეს მდგომარეობა, გონება რომ აქვს არეული, ბრალი არის ყოველი ამისი, რომ მან შვილი დაკარგა და ინგლისურ ტერმინია his denial, უარყოფს, არ უნდა არანაირად ფაქტი მიიღოს, რომ ქალიშვილი მოუკვდა და ამ უარყოფის ფაზაშია მისი გონება და აშლილობაც თვითონ მაქედან ეწყება. და რა ახასიათებს მოხუც ადამიანზე ეს ჩახვევა აზრების, ნიტები რომ აგიწყდება სად დადოს, განსაკუთრებით ფიგურებს ნივთი საათი. საათი ხო სიმბოლო არის დროის. დადო და აღარ ახსოვს სად დადო. მოხუცებულობს ჭირულობით აეტყობა მომლებმა, მოხუცის სიტერმა, ესე იგი ნიანიკა ბებისიტერით, რა ვთქვათ, მოგერონტო სიტერმა, ალბათ მომპარა. ესეთ ბრალდებასაც წარუდგენს თავის ქალიშვილს, მომლელის საწინააღმდეგოდ ქალიშვილი კი ერთხელ უპოვის და მეორეჯერ კადრში, როდესაც ჩაფოფინებს ეს კაცი ენტონი თავის თვითონ ეჩვენებას, სიძოს და ეუბნება, აი თუ სიძეს, აი საათი შემოგიკეთია, რა საათია, როდი შეიძინე, ქვითარი გაქვს, ესე იგი ეჭვები აქვს, რომ ეს ჩემი საათი ხომ არ არის და პარალელურად ჩანს ქალიშვილი, რომელიც იპოვის მის მიერ სხვა ადგილას გადანახულ ამ საათს და მიხვდებით, რომ ეს არანაირად ამ კაცს არ მოუპარია, ოდესაც მისი როგორც მოხუცებულის მარეს მსროლე ძახიან მოხიშა დამახასიათებელი ეს რაღაც აკვიატებული აზრი და რომ ჩაიხო საათი საათიო. საათი ხოთვალი არის მიმანიშნებელი და მართლაც ის ბევრჯერ კარგავს თავის მაჯის საათს და მთელი ფილმი არის ეს დაკარგულობა დროის განცდის სადნახა. ეს გაშლილია სიუჟეტი, მიუშვებელია აკვირფოთ ის მომენტიც, რომ ქალიშვილს არაფერ ქმარი არ აყავს, თავს და ბოლოს თუ შევაერთებ, ქალიშვილი მარტო არის და ქალიშვილი ფაქტიურად გაურბის რეალობას და გაიცნო პიროვნება, უნდა რომ პარიზში გავიდეს, იქ გადასახლდეს ადამიანთან, რომელიც მან შეიყვარა, იუმორით, მაგრამ სამწუხაროდ თვახს მას мама ჩაეკითხება, კაცი არისო, ვინ შეიყვარდა? ო, ესე იგი ესეც ლიბერალობა როგორ არის, ესეთი გაჟონილი აქ. კი, კაცი არის, შემოვარდა და პარიზში უნდა გადასახლდო და ფილმის ბოლოსაც, რადგან ეგთან ხალი დაუმოწმებს, რომ პარიზიდან ბარათი გამიგიგზავნა, იქ დაუხვდებით, რომ ეს მართლაც რაც თავში იყო გაჟღერებული არის, რომ თავში საკმო დავარფათ, მამაც აყვარელი მამაკაცი სხვა ქვეყანაში იყოს,
იქ არის ჩასული, იქ გადაბარგდება ქალიშვილი, მაგრამ მამას ხშირა დაკითხავს, უყურად აკურტოვებს. კიდევ რა შემიძლია თქვა ამ ფილმის სიუჟეტზე, რომ ეს თავის სასიძოს რომ ხედავს, ალბათ ორ ხასიათები იხსნება. თვითონ ამ მოხუცის ხასიათი იხსნება და ქალის ხასიათი იხსნება. როგორ ძიმე მდგომარეობაში არის ავტოფობის გამო ქალიშვილის ოჯახის წევრებიც კონფლიქტი აქვს. ოჯახის წევრთან რამდენიმე სიუჟეტში როგორც ქმარილო ჩანს ოფიციალური, თითქოს 10 თუ 3 წელი რომ მას მასზე დაქორწინებული და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ცხოვრებისეული ისეთი მაგალითები, მაგრამ მთლიანობაში ახლა რომ გამოვიტანო დასკვნა და მიწე შეფასება ამ ფილმს ჩემი კუთხიდან როგორ აღვქვი, მაინც ეს არის შელამაზებულად, ლიბერალურად გადმოცემული სიუჟეტი მოხუცებული ადამიანისა, რომელიც არის ავად მოხუცებულობის დემენციით, ალცგეიმერის საწყისი ეტაპით და შელამაზებული იმიტომ არის, რომ აი ეს უკიდურესი რეალური ამბები, რაც ხდება ხოლმე ამ შემთხვევაში, ეს აგრესიულობა, რომელიც უფრო საშნად თავდება ხოლმე, მაინც არ არის ამ ფილმში დაფიქსირებული და თითქოს მოწოდებაა იმაყურებლის, რომ გიყვარდეთ მოხუცები, მოხუცები საბრალო ბავშვები არიან, მათ მოვლა და ყურადღება სჭირდებათ და მათაც გულაჩვილებული მაყურებელი ამას რომ ნახავს, გაიხსენებს თავის ახლობელ ადამიანს, ვისაც იცნობდა თავის მამას თუ ბაბუას, რომ სანაც შეხება ჰქონდა და ცხოვრებაში ხედავდა, როგორ იტანჯებოდა ის თავის ფიქრებში, როცა მას გონება არეული ჰქონდა. აი თითქოს ამის ლიბერალური მოწოდება არის. ლიბერალური მოწოდება იმიტომ არის, რომ ცხოვრებაში გაცილებით უფრო მძიმედ ხდება ყველაფერი, გაცილებით უფრო მწარი არის მამის მიერ ნათქვამი ან დანაყვედრები, ან კიდე მისი აჩემება, რომ ცირა ეს ბინა ჩემი, ამ დროს ის გვებლობთ, რომ შემდეგ დროებით არის გადმოსული ქალიშვილის სახლში, სანამ პრობლემის გადაწყვეტის რაღაცა საშუალებას მონახავენ. გაცილებით უფრო მწარი არის განშორება, როდესაც უკვე ყელში აქვთ ამ სული შვილებს და ფაქტობრივად იშორებენ მოხცებულთა სახლში, გადაუშვილებენ, ასე თქვა, გააბინდრიშებენ საწყალმოხცებულობს და ჩვენ ცხოვრობისეული მაგალითებით მოყოლიდან ახლობელი ადამიანებისგან Skype-ზე ვიცით, რომ სამწუხაროდ ტონობით არიან ისეთი უმადური სალიწყალი შვილები, რომლებიც ელოდებიან, როდის გარდაიცვლება მათი მამა, რომ დაისვენო ბჭყალებში და უფრო იმიტომ, რომ მამის მიერ დატოვებული ქონება გაფლანგული არ იყოს და თავად მოიხმარონ შვილებმა და ის კი აღწყდებათ, რომ თუ ცოტა ხანში თვითონაც ამოხცებულების როლში აღმოჩნდებიან და შვილებიც ალბათ მათ გადააგდებენ. ხო, შეიძლება კითხვა ასე დავსვათ, ქართველები ვართ ჩვენ, ქართულ სამყაროს ვიცნობთ, ქართული რეალური ამბები გაგვიგია ჩვენ და საქართველოში ამ შელამაზებული ფეშენებლობის საპირისპიროდ გაჭირვებული ხალხია, რომელთაც საჭმელის ფული არ აქვთ საკმარისი, წამას ვერ ყიდულობენ მოხუცებულის ეს ამდენს აგრე კავშირ მოხუცებული აგრესიული პიროვნება, რომელიც ისე იქცება, რომ თავისთავად მოაბეს რა და უკვე შვილები ისეთ კომარობაში არიან, მერცე ხვეწებიან, მერცე წაიყვანე, თვითონაც დაიყალა, ჩავარდნილია, წაიყვანე, წავიდეს, დაისვენოს და ჩვენც ამოვისრულოთ, დავისვენოთ, რომ ეს არის უფრო რეალობა, რომელიც ამ ფილმში არ არის მოცემული. ამ ფილმში უფრო შენამაზებული რაღაც არის შემოჩეჩებული, რომელზეც ახლა ცოტა მოგვიანებით მე ვისაუბრებ, რომელიც იყო ჩემთვის გულისამრე. ხო, ფილმზე თქვენ რაც ისაუბრეთ, რაც თქვენ დააფიქსირეთ, თქვენი განცდები, ემოციები, პირუკში ეს თქვენს პიროვნებაზე მეტყველებს. თქვენ როგორი ადამიანი ხდებით, როგორ სითბოს ატარებდით, თითოეული მოხუცი ადამიანის მომთან შეხება ქონდათ, როგორ უვლიდით, როგორი სიყვალს ატარებდით, ეს თქვენს კეთილ პიროვნებაზე მეტყველებს. მაგრამ ფილმი, როგორც ხატული ნაწარმოები, გადაღებული ამაზი ჩანაწერებით, მაღალხარისხოვანი ფირით, სახელები საუკეთესო დასრულებენ თავიანთ როლს, სცენარი დაწერილია, რომ დამოკიწოს ტაში და უკრა. არის საბოლოო ჯამში ძიმე ფილმი და თუ ამა ჩვენში, როგორც ქრისტიანში, არ აქვს სხვანაირი განცდები, ფიქრები და რეალობა, იმის არ ასუნა, მივაკითხოთ, რომ აი საწამლავრული ამალა ჩამოაწყვეთ ეს ჩვენს გონებაში, რომ ეს ჩვენ გავლიოთ და მივიღოთ. რაში გჭირდება ხო ჩვენ ევროპელებს მე გადაღებული ფილმიდან ჭკუა გასწავლოს, რომ მოვუაროთ მოხუცებს. ეს კეთილად ასრო ადამიანში ჩადებულია იმ თავ თუ. აი მაგალითად ისრაელის მაგალითზე კითხვა, თანამედროვე ისრაელიანები მასიურად ეხლა ეთეულებს არ იტყვი. იმდენად პატივს ცემენ მოხუცებულობს, რომ ისრაელებს გადაღებულ ვიდეოებში ძალიან ხშირად არის, რომ ისინი პატივს ცემენ და მათთვის ოჯახის კუიტი არის ეს ბრალ სამყაროში, რომ მოხუცებს აუცილებლად მოუვარო და არ უნდა ჩააბარო მოხუცებულის სახლში და ის უნდა კავდეს ადამიანი, რომელსაც შენ
ბევრამეში უნდა მომატლოთო, იმიტომ რომ ეს ორთოდოქსი ებრაელები, საერთოდ ძველი ებრაელებს, რომელიც იუდეურ კანონებს ამყარებენ, ძველარქმეში და წერია, იქიდან ამოდიან, ამაზეც გამოგენებით გადმოვიდა, მოგაწვით ჩვენთვის ციფრას ადგილებს ბინებიდან. ეხლა არავის არ მინდა შეგოცხო მივაყენო ამ გადახაზო იმაზე, რაც საუბრობდით, არ მინდა რომ იმას სიმწყალი გადავასხა, მაგრამ მოდი ეს ხარ ჩემეულ დასკვნას მოგაწვით, მე როგორ დაგვიქვია ეს ფილმი, ეს ისეთი ფილმი, რომელიც მე არ მომეწონა და რატომე ხა გეტყვით. ამოვიდეთ სათაურიდან. სათაურს ქვია ინგლისური ასოები ეწერია. ხა ლიმდაროდ ყველამ ვიცით, ვფიქრობთ the father. ეს იგი მამა და კონკრეტული წინ განსაზღვრება article the father. აი დამიჯერეთ, ინგლისურში old mom-ის თეოლოგიაში არის ჩახედული. აი ესეთი ორი სიტყვის შეთანხმება the father არის მიმანიშნებელი და ბიბლიის ფურცლებზე მამა ღმერთისა. მამა ღმერთი, მამა შობელი გამჩენი, რომელიც არის მთელი ამ სამყაროს ბატონ პატრონი და აი ამ თავხედმა ოპერატორი იქნება თუ ვიღაც ამ მთელ თავის ფილმს მაინც რომელიც ეს ახალი დაარქვა. ამაზე გამახსენდა ის მომენტი სამწუხაროდ ლიბერალებში თაობაში, რომელიც ღმერთს არ იცნობს გავრცელებული ესეთი აზრი, რომ ღმერთი არის კეთილი მოხუცებული ჭაღარა, რომელიც ზემოდან გადმოყურებს, ის არის კეთილი, რომელიც ისმენს ჩვენს წარმოთქმულ ლოცვებს და მოდით რა ამ კეთილისგან ჩვენ ველოდებით სიკეთეს და სითბოს და მოდი ახლა ჩვენ მისთამი სითბო და სიყვარული გამოვხატოთ. ამ დროს ჩვენ ხედავთ, როგორი გაუბედურებულია ეს მოხუცებული კონკრეტული პიროვნება, ენტონის გმირი და როგორ ცუდად არის და ამასთან დაკავშირებით ფილოსოფოსის სიტყვები ღმერთი მოკვდა. იქნება მე ის წავიკითხე ამ ფილმში, რომ ღმერთი დაავადებულია, ავადმყოფია და ინახეთ, რომ მდგომარეობაში არის სამწუხაროდ ევროპელების და ლიბერალების თავში მართლა წესია, რომ მათ მხოლოდ სიტყვის მასალა აქვთ ღმერთის სახელი და მათთვის ღმერთი არის შეურაცხმყოფელად ესენი აყენებენ გაუგებარი არსება, რომელსაც გონება არეული აქვს და ხან გაბრაზდება, ხან ტკივად მოგეპყრობა, მოგეფერება, როგორც ქალიშვილს, ხან ჩუჩუც გიწოდებს და ხან კიდე ვიღაცას წამოუწევ გაძახებს, რომელიც შენი ბრალი არ არის, რომ შენს გვერდით უკვე აღარ არის, იმიტომ ის ტრაგიკულად უსამართლოდ ჭალებში, როგორც ლიბერალები თვლიან, გარდაიცვალა. ამიტომ აი თუნდაც სათაურმა ჩემში ძალიან ისეთი არასასიამოვნო განცდა წარმოქმნა, იმიტომ რომ მე თუ მეტყობენ აბა რა დაარქმევდი ამ ფილმსო, მე დავარქვევდი ათეისტის სიბერე, უღმერთო ადამიანის სიბერე, რომელიც აი ეს ატარებს თავის ცხოვრების ბოლო პერიოდს, მაგრამ ისევ ხაზს გაუსმოთი, აქ არის შელამაზებულად ლიბერალურად მოწოდებული, იმიტომ რეალობის სურათები გაცილებით უფრო მწარია. ხა მე როგორც ქრისტიანი ადამიანი, რომ ამბობ რომ მე მიყვარს ბიბლია, მიყვარს ღმერთი და დამეტაკება ესეთი ემოციური ფილმი, იმიტომ პიროვნებაც ესეთი ვარ, ემოციური შემოვიდა ესეთი განცდები, დაიხატა სურათები. მეც ამყავს ასაკიანი მამა, რომელიც შორს არის, რომელთვისაც მე ლოცულობ, რომ ღმერთი მიწამოს. მე ხოთ იმისა, რომ გული მატკინა, მე ხოთ იმისა, რომ მან ჩემზე უარი თქვა, ჩემი შვილი არ არისო, მე ხო ვატარებ რაღაცა განცდას. მე უშუალო ცხოვრებაშიც მქონდა იშვიათად შეხება ადამიანთან, კვირაში ორჯერ, კვირაში ერთხელ, იმ პიროვნებასთან, რომელთანაც მუშაობდი და მას ახასიათებდა ესეთი პიროვნები, ზაის იან მაკბრაიდი და ახასიათებდა ის უკვე ესეთი ახირებული, ყვირილი, მერე თავის თავზე ნიჭერა, რომ მე ვარ მაგარი ქველმოქმედი და ჩემთვისაც რაღაცა მიმანიშნებელი რაღაცები იყო და მართლაც ისეთი განცდა მეპარებოდა, რომ უნდა მოეფერო, მოისიყვალო, დაუყვალო თავის ადგილზე მოსვა, ხო? მაგრამ როდესაც ემოციურად ეს ფილმი დამეჭახა, პირველი ერთ-ერთი პირველიაც ჩამოვიდა წარმოისახა ჩემს გონებაში, ალბათ თქვენც ისეთი რაღაცა მიგივიდეთ, რომ ეს არ მარტო სხვა შეხება, ვისაც მე ვიცნობი, ან ის მე მიყვარდა, ან ეხლაც რომ მიყვარდა იმაზე ზრუნა. თითოეულ ჩვენთანაც ეს ხომ რაღაცა ზომაწონით შეგვეხება. შეხო თითოეულ ჩვენთანაც იმატება რა, კიდევ ერთი წელი, კიდევ ერთი წელი ვუკაკუნებ მოხუცებლობის ასაკს, ზურგს და ძალიან მოკლე ხანში ჩვენ წარმოშდებით ისეთი მოხუცი ადამიანის როლში, რომელსაც გონება გულირება და გავიწყდება თუნდაც ახლობელი ნაცნობი ადამიანების სახელები, გვარები, ნათესავები, ვის უფრო ადრეულ ასაკში, ვის უფრო მოგვიანებით. უბრალოდ ეს ფილმი არის ინდივიდუალურად მახურებელზე, ჩემზე და მე როგორ უნდა შევხვდი ამაზე და ფილმიდან თავდა თუ არა გამოვედი, მივაკითხე ბიბლიას გადახშობი და სასწრაფოდ მჭირდებოდა მომეძებნა ის ადგილი, საჭირია რომ არ მახსოვს მოხრი, მაგრამ უნდა გადახშავო და ვნახო, რომ ეს არის ჩემი ლოცვა ქრისტიანის. ნუ უკუნაქდებ სიბერის შანს, ნუ მიმატოვებ
როცა დაიშიდება ძალაჩემი. ეს არის 69 ფსალმის მეცხრე მუხლი. აი ესე ლოცულობს ქრისტიანი. სიბელის ჟამი მოდის, ეს არის რეალობა და ჩემი ნატვრა არის ღმერთო, ჩემთან იყო, მიმატოვებ, იმიტომ შენს გარეშე ფორმა გრამერება, გონება და აი ეს რაღაცა ბიოლოგიური კომპიუტერი, რომ არის ჩვენს გონებაში ჩადებული ასე სასწაულებრივად, რომელზე ხომ ვენანაირად ნეიროქირურგება და ნეიროლოგებმა ვერ ახსნეს რა ხდება, როგორ არის გაკეთებული და ვერც ახსნიან. ისეთი საოცარი კომპიუტერი ერთმა ჩავიდო, ამ კომპიუტერის მიღწიერების ფაილები ერთმანეთში არის არეული წარმოსახვევი აშლილი და უკვე კომპიუტერული აერება, უკვე ვირუსით შეპარული, ეს ამოტოფობა იქნება, სიბერი, ალცგეიმერი იქნება, დემენცია და ტვინის უჯრედები კვდება და ეს არის ბევრისთვის რეალობა ხალხ. მეტნაკლებად ვის რომელ უბანში შეეხება, ვის დიდხანს გაუხანდება თუ ნაკლებად. და გამხნევება ამ ლოცვაზე პასუხი, როცა მოწმე ადამიანი ლოცულობს და უკუმაგდებს სიბერის ჟამსო, ჩაწერილია ღმერთი სიტყვები. ესაიას წიგში 56 თავის მეოთხე მუხლი. უფალი გვეუბნება, წიგს გადაშლი, ესაიას 56 თავის მეოთხე მუხლს მიაკითხავ, ღმერთი ჩვენ გვეუბნება ინდივიდუალურად აი ამ სიტყვებს. მე იგივე ვარ თქვენ სიბერამდე, გაჭაღარავებამდე იგივე ვარ და მე კვლავ გატარებ, მე შეთქმენით და მე გატარებ, მე დაგიფარავთ და მე გადაგარჩენ. გორი ძვირფასი სიტყვებია და ეს მუხლი თავდება მომძიენ მომაში. ინგლისურ ვერსიაში, რუსულში არის ახრანიაც, მაგრამ ინგლისურში არის იასპასუ, მე გადაგარჩენ შენ. ღმერთი დაგვიდა, რომ მე თქვენ გადაგარჩენთო და აქცენტი რომ გადავიტანო და მუხში 56:4 ესაიასი, სიბერამდეც გაჭაღრამდე თქვენთანა ვარ. ფაქტიურად ღმერთი გვანუგეშენს, რომ ნუგეშინია. ეხლა სიბერეზე ჭაღარაზე რაღაც წერია ბიბლიაში გაბნეულად, უცა ამოკრიფე, მოკაწვი, მოკლე მუხლებია, რომ მასში გაწყიოთ თავი. ხედა ძალიან ტკბილი მუხლებია, ხომ? იობი, ასაკი სიბძნია და ხანგრძლივი სიცოცხლე გონიერება. იობთან წერია, იობი კი ბიბლიის უძველესი წიგნია, ქრონიკად ყველაზე უფრო ადრე დაწერილი. მაგრამ ამ იობის წიგნში ახალგაზრდა პიროვნება ელიჰუ კითხვას ვაქვს. ჯერ ამბობს, რომ უმჯობესია დღეებმა ილაპარაკონ და წლების სიმრავლემ ასწავლოს სიბრძნეო. ამას ამბობს ელიჰუ, ციგი ამას მივეცი მე უპირატესობაო, მაგრამ უფრო მოგვიანებით ამავე თავში 32:9 იობის წიგნი ასეთ რამეს ადგმევინებს მას, სულიწმინდება ეს ჩაწერილია. ხანდაზმუნი ყოველთვის არ არიან ბრძენი და მხოლოდ უხუცესნი როდი ხვდებიან სიმართლეს. ესე იგი, თქვათ აქცენტი იმაზე, რომ რახან მოხუცი ადამიანი, ეს ტოლობის ფასია იმისა, რომ ის უნდა იყოს ბრძენი, არანაირად ეს ტოლობა არ არის მათემატიკურად სწორი. კარგია, როდესაც მართლაც ასაკს სიბრძნე ახლავს და ხანგრძლივი სიცოცხლეს გამოცდილება, გონიერება, რომელსაც ისინი ასწავლიან. ეს არის სასურველი, მაგრამ რეალობაში სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება. ლევიტოს წიგში ჩაწერილია 19 თავის 22 მუხლი. წამოდექი ჭავარის წინაშე და პატივიეცი მოხუცებულს, გეშინო და შენ ღმერთისა მე ვარ უფალი. ესე იგი, თავად ღმერთი ასწავლიდა ებრაელებს, ღმერთი გვასწავლის ჩვენ, ძველი აღთქმიდან იქნება თუ ეს ახალი აღთქმიდან, რომ ჭაღალის წინაშე მაინც პატივისცემით უნდა იყო, პატივი უნდა მიეგო მოხუცებულს და იგავებში წერია 16 თავის 21 მუხლი. ჭაღარა დიდების გვირგვინია, სიმართლის გზაზე იპოვება იგი. კიდე იგავები 20 თავის 29 მუხლი. ჭაბუკთამშვენება მათი ძალა, მოხუც გავირსება კი მათი ჭაღარა. სამწუხაროდ ეს რომ იწერებოდა, მაშინ პატივცემდნენ ჭაღარას. ახლა კი ჩვენს საუკუნეში, მეოთხე საუკუნე, 21 საუკუნე რა ვიცი, ოდიდან უკვე ერთხმინეთ აქ ჭაღარა. შემოერევათ თეთრი თმები და თმებს იღებავენ ქალები. ჰანა იქნება თუ საღებავი, მამაკაცებით სამწუხაროდ იპრანჭებიან, რომ დაიწყონ, აი მოხუცებული ვარ. არა, რეალობა არის, რომ ასაკში ადამიანს თმა უჭაღარავდება. მაგრამ ბიბლიური სიბრძნე ამჭაღარას ახლავს. ეხლა კი ეთაკინებათ ადამიანებს ჭაღარა და ამ დროს რა კარგი დატვირთვა ქონდა ამას ბიბლიით. ეხლა ისევ ფილმის სიუჟეტში რომ მიუბრუნდეთ, აქ ჩვენთვის მოთხრობილი არის ავადმყოფი ადამიანის შელამაზებული ისტორია. მასე მე ნებისმიერი წარმატებით შემიძლია სხვა დაავადება, ის იქნება პოლიტიკურში დაავადებული ავადმყოფი ადამიანის ცხოვრება გადავიღო, ანუ გადავიღო სიმსიმი დაავადებული ახალგაზრდა ადამიანის ცხოვრება და ვატიო მაყარებელი როგორ მდგომარეობაშია ის. ესე იგი, თავარი ძირი
დემენციის ამოხსნების რომ ემართება, ეს არის ნებისმიერი ავადმყოფობის ძირი, მიზეზი. ეს ძალიან ბევრჯერ გაჟღერებულა საუბრებისას, ბევრჯერ მოგვისმენია ჩვენ თეფლე მალაქიესგან, რომ ეს არის ცოდვა. ავადმყოფობას რომ სიბერეს, რომელსაც ავადმყოფური გონება სისუსტე ახლავს, მარაზმი, ეს არის ცოდვის შედეგი. ყველაფერი უბედურების, გაჭირების, ტრაგედიის მიზეზი არის ცოდვა. და მადლობა ღმერთს, რომ ცოდვისგან ჩვენ გადაგვიხსნა და გადარჩენილები ვართ. აი, კიდევ აი ამ თაური რაღაცის შეხსენება იყო. მაგრამ კიდევ თვითონ მომადგენს მივაკითხე ბიბლიაში და ახლა ის წმინდა როგორც შეხსენება თქვენ გაგიგიათ, იმიტომ რომ ეს ძალიან ძვირფასი ადგილია მოხუცებულობის რეალობა და როგორ კარგად არის სულიწმინდის მიერ ხატრულად ნიშნებული დახატული მთელი ნიშანთვისებები იმ წიგში, რომელიც ჩვენ გამოწვევით განვიხილეთ, ეს არის ეკლესიასტეს მე-12 თავი. და თუ არ შეგაწყვეტთ წავი კითხავთ და ისევ შეგახსენებთ იქ მხარულად და დაწერილში რაზე არის მინიშნებები, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში ხდება ნელ-ნელა. ეკლესიასტე მე-12 თავის დასაწყისი. გახსოვდეს შენი შემოქმედი, შენი სიჭაბუკის დღეებში, ვიდრე დაგიდგება ავი, გასაჭირის წარე დღეები და გეწება წლები, წარე დღეები სანამ დაგიდგება. რომლებსაც იტყვი, აღარ მახარებს მე ისინი, ვიდრე დაბნელდებოდეს მზე და სინათლე, თვარე და ვარსკვლავები, ვიდრე ღრუბლები მობრუნდებიან წვიმის შემდეგ. ღრუბლების მობრუნება მოხდება ადამიანის ფიზიოლოგიაში, ცვლილებები ერთი ავტოფორმა მეორე ავტოფორმით ვიცვლება, ესეც მაგალი მინიშნება. მესამე მოხდერია, იმ დღემდე ვიდრე აკანკავდებიან სახლის მცველნი. სახლის მცველნი, ხელები, ფეხები აკანკავდებიან მოხუცებულებში. იმ დღემდე ვიდრე მოიხრებიან ძლიერი კაცები. მოიხრებიან მხრები, ხერხების მალები, ზურგი, კუზი გამოიფერება მოხრილობის გამო. მე ფქვას შეწყვეტენ მეტისქვილენი, რადგან ცოტანი დარჩნენ. მეტისქვილენი ფქვას შეწყვეტენ, ეს კვილებზე ამინიშნება. ვიდრე დააკლდებათ ნათელი სარკმელში მჭვრეტელთ, თვალები მოიაზრება. ასე ქშიოშების ადამიანი, ზოგს ადრე, ზოგს მოგვიანებით, თავში სინათლე აკლდება. უკვე ჩვენს ეპოქაში სათვალე გჭირდება, ხომ? ვიდრე ჩაიკეტებოდეს ქუჩის კარები, ჩაკეტვა, რაღაცის დახურვა, დაგმანა ყურების, სმენის დაქვეითება. მიჩნდებოდეს წისქვილის ხმაური. წისქვილის ხმაური, სუნთქვა, ფილტვები, ხილჭიანი ხმა. ვიდრე ჩიტის ჟიამოზე წამოდგებოდნენ და ვიდრე მიუჩნდებოდნენ გალობელი ასულები. ძალიან მეოთხე მოხში. გალობელი ასულები, ხმისინები, ხმის იოგები, რომელიც ასაკში მიჩნდება, ჩიტის ჟიამური აღარ არის, მოხუცის გამაღიზიანებელი რაღაცა, ისინი ხმარი, უკვე ცოდვა შეპარული. ამწუხარ. შემდეგ, ვიდრე სიმაღლის შეგეშინდებოდეს და გზაზე შეგიპყრობდეს. მოხუცები ასე არიან. უკვე ეშინათ რომ გავიდნენ სახლიდან, ვაი და ვერ მიაგნონ. ალცგეიმერ დაავადებულები ხშირად იკარგებიან და მერე ბანკს დაურეკავენ, რომ თუნდაც მეიპოვოთ რომ თავისი კარგი ხმარაბა მოგვაწევინეთ. იმიტომ რომ უნდა ვიპოვოთ მოხუცებულია საწყალი. თავდაპირველი დედაკაცი ალბათ გახსოვდეს დააბრალეს უმადურმა შვილებმა იმ ქალს. ვიდრე აყვავდებოდეს ნუში, წერიან მოხვდა მოხში, თმების გათეთრება ნუშის ყვავილებით. ვიდრე კალია დამძიმდებოდეს, მოხუცი სიარულისას დამძიმებული სხეულს მიათრებს ასაკში. კალია ზაფხულის ბოლოს მძიმდება და ვეღარ დახტუნავს. მერე მოხვდა მოხში, წერიან, ვიდრე დაცხრებოდეს კაპარი. კაპარის დაცხრომა, ეს ებრაელებს მიანიშნებოდათ კაპარის მცენარეა სექსუალურ აღქმებას გვიწვევს, მოხუცი სექსუალურ მისწრაფების ჩაქრობა. რადგან მიდის კაცი თავის მარადიულ სახლში, მომტირავნი კი უბანში იტრიალებენ. შემდეგ მეექვსე მუხში, ისეთი სამწერია უკვე ანატომიაზე გადადიოდა და გაგვაოცებს ღვთის სიტყვა, როგორ ზუსტად წერს ყველაფერს. იცით, რომ ნერვული სისტემაში მთავარი ორგანოები არის ზურგის ტვინი, რომელიც ესეთი წაგრძელებული არის და რა თქმა უნდა გამაგვირგვინებელი ჩვენი ბიოლოგიური კომპიუტერი თავის ტვინი, თავის ქალადა. აქ ეკლესიასტეს მე-12 თავში ისინი შედარებული არის ვერცხლის საბელს და ოქროს ფიალას. ნახეთ ამ თავს. გახსოვდეს იგი ვიდრე გაწოდებოდეს ვერცხლის საბელი, ოქროს ფიალა დაიმსხვრეოდეს, დოქი წყაროსთან გატყდებოდეს, ბორბალი ჭაში ჩაიმსხვრეოდეს.
Doki czarostan. Doki nocho mu jedyne basikę. Sisły z mimo kcewa z chełsi. Borbali. Womelic atrialeps. Czasi oczałem schody za jest guli. Womelic szedzła cukurce. Musiał was da czajem schodowa z chełsi. Wiecie, zadomieni. Zina kardacuale bise tak się guli kardacueli. Da myśli mochsi. Uela schodu ili adamianis da nebismieri. Tundac Krystian adamianis bolo. Widre ta ubunda woda z nim kuperi. Gdybyśmy schodzili ku nam Niklas, Rogorcicho, Suliki, Tabunda, Budes, Metan, Romomoc, Misca. Aj, uliczmy na akcenty katalitanot. Suze, i Maratil, Saczkarda, Metmaro, Czaguito, Romelic Sabolo, Jamsinda, Metan, Dabundes, Suliaris, Upris, tam Mastan, Midis, Ameglesias, Leszty, Esteria, Krachsobes, Sienisienok, Medi, Widre, Taubrunda, Budes, Mito, Remizas, Rogorcicho, Suliki, metamidista, lędzur pasimuliamis, paralogiakili roma tami martwą. Arcerti czungani, arcotwop zakutari talistwista, arabin gudeba zakutari talistwist. Roma tami to tchmude talistwist, myślę, że tchmude prawie winajdan. Tu co chłop, uprystwist co chłop, da tu w gudebit. Nicze utady gacha, a zobisa taki kreba tu mochu, co było bisa zapsi. Tu gudebit, uprystwist gudebit. A mi tam co chłop, tu gudebit, uprysani wart. Radgan. I myśli smok da Kriste da gacot chwarą i uprosł brewzec, da cot chlebzec. Echwa metma, rogot Biblia się ceria, ta na medrowa pas czwen, ta gucesa, samostati celi, czan ma grobi zdros, otchmoci celi. Ez Biblia się tubi nad monachot sa ceria, ez a ez otchmoc na metrze psalmuni, czwid met mochliani psalmunianis da, ez ez pakturot gucwaris, tu czwen nawet ze sedda się mogła zruban, czago pekreb czweni, Uchudze bloba, czy ona jest zawet i tchod. Docła Mose się, kutiska cisa, tawa dworo. Mose odchmocy da nas od samde hormoc cliani. Uchcza okrowa tchmiercunem sa choroba da. Udawno szkety, ale za zgarso te stkwene zadgini, ta uca Mose na celu cłoc. Czarma gibiro neba. Upało ta się zapalił, aby czwentu jest taubi den taubamde. Idrem tebi daj, bo ten budem da się kmiercy dam te sebe sam oros, da ugunit jubuni sam di się na harmerti. Kac, da, brunut, chcna do bistwis da etroi. Da, brunut, zenu Adamisano. Adgan, atasi czeli, sienstwo, szivitaca, gusindy, litrerum, gadaira. Da, mesamedi, hamisa. Achet, chutistwo, szi. Atasi czeli, aris, hamis, irtimisamed. Tak, samuszterierom. Sienstwo, taricu, samuzdati, czelizadi, chodzian, mikrobistwo, zotchmoci, czelizadi. Da, matka, numetesi, japada, usamartloba. Adgan, strapad, gajulian. Na czym mi wprinat? Winicy się mi rysujca, ale da się mi się spoluba, da się mi gap teba. Czwili drebi za to własne, lata się widzi od sibdzne ulica. De, chyba mokre paprotale, mogą mnie cały gitro. Gagwacre, garisz razy, sińc alobit. Gagwacre, garisz razy, sińc alobit. Garisz razy, biblii zenaze, esa jest gacot chleba. Ardgoma, głow mertan da brune bada. Musi się odsłup na masz głastalbić czuń. Chyba samozdaty odchmocy celi cudzchłos. I świata tromosy znajdę pilony wachtyska cisa w mertis alubit. Odchmocy gada adanos da esec didi matriada w mertis. Mucho czau. Psachure bas da misach i skandite basu na mochmardes. Ta polo se wedreba musy znajdę pilony baron. Gagowacre gary zrzeci alubit. Uplis aluba kuczywdeba czuń. Czuń imą dome bitromaha. Gawage to echwa. Matematykowi. Amocanebi, mochce byłoby się rom, tunikami wadzisz des, a mochce na ragat sieci, martybi ragacebi, mochce byłoby się rom, proszły w sadgen romat, mam gonibami wadzisz des, argum szuele se sen. Ola ze ukrytesi, sam zachowy da wadzisz, jakom czochowicy, biblii da musa jest, upli sytuacje tam i z neba, i kczarmowe pa, upli sachelis gandideba, schobitu sam i skazia reba, esaris tam as wychodze, bitwem, że czujni drebi z datu na głastaule. A ta się widzi na cibrzne górze, da nie bismir, sak my się wygodzam, sam myślą, bo mochli czres. Sak my czujemy chylisa, czar marty, czujemy twis. Sak my czujemy chylisa, czar marty. A se odsłops, Christian Adamin, rodzic, pierś pisze, gleda realobas, musieć kuje sibere. Ta gapchna luba celia, odchmy za metakny te psa musi. Sibere szic gamoi reben, czumijan sada has hasa na obso. Chmerti głowu nie baczwen. Tara, ino się głosi des. Siberec, chas-chata, zaczmijani, kwekne baczwen tu
იესოსში დავრჩებით, მის სიტყვაში და უფრო გავაძლიერებთ ამას, უფრო ღმერთის სახელს რომ განვადიდეთ. ის მოგცემს ამ ქრისტიანულ წვენს ხასხასას, რომელსაც როგორც საღვრელს, ისევ ღმერთს მიუძღვით ჩვენ. როგეძებდი ადგილებს, ვემზადებოდი ამ საუბრისთვის, იმიტომ რომ ეს მე მჭირდებოდა პირველში, მე მჭირდებოდა დეზაქტივაცია იმ საწამოსა, რომელმაც გამოჟონა ამ ფილმიდან, რომ მაწყდეს. სიბრალურ და ლიბერალობაში კი არ დამტოვა რეალობა მაჩვენე და იქიდან მასწავლე, როგორ ვიცხოვო მე. მოღცებს და დამოკიდებულებაში მამაზე ლოცვა, როგორ გავაძლიერო, იმიტომ რომ ფიზიკურად მას ვერ ვეხმარები, მე ხომ მისი სული გადაარჩინოს, ვისთანაც მექნება შეხება ეს იან მაკბერი, იქნება ჩემი დროებით დამჭირავებელი თუ სხვა პიროვნება, არამედ რეალობა ჩემ ცხოვრებაში მოხდება, როგორ მოვიქცე. და როგეძებდი ამ ადგილებს, პარალელებს ბიბლიიდან, რომ ამ მეკრიფადან რეთქვისაც გამეზიარებინა, ჩემ და გასაოცრად ვიპოვე ერთი მოხრი რუთის წიგნში, მეოთხე თავში და კაცო, მახსოვს რუთის წიგნში შეწირა და იქ რა სიბერეზია საუბარი და ყურცებ მე მოხრი და გაოცდი კიდე ჭალებში ისეთი აღმოჩენა რომ ვიპოვე, გაგიზიარებ. მეოთხე თავის მე-15 მოხრი წერია. ის იქნება შენი განმაახლებელი და შენი სიბერის მზრუნველი. განმაახლებელი. ის დინამიკურად მოიაზრება შენი გამომხსნელი ნათესავი. ის კუპიტელი არის რუსულად და აა მიხვდი თუ მე რა იგულისხმება. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ადგილი სიბერში ზრუნვაზე? განმაახლებელი როგორი ტევადი სიტყვებია. არადა მე რომ რამდენჯერ წავიდი დღესაც მე გადავაკეთე იმ გაგებით რომ აა მარტივად აქ მოიაზრება ეს მოგწებული ნაპომი, რომელსაც შეიძლება შვილიშვილი ბუთისგან, რომელიც მის ბიოლოგიური სისხლის ნათესავი არც უთია, არც ბოყაზი და შორომ ნათესავია ბოყაზი და არც ის ობედი რომ დაიბადება. მაგრამ ნახე გაწერი აქ სულიც მე ბუთისტიკში რომ ის გამომხსნელი, გამომსყიდველი იქნება შენი განმაახლებელი და შენი სიბერის მზრუნველი. ობედიდან დაიბადა იესე, დავითის მამა. იესედან დავითი დაიბადა. დავითიდან იესო ქრისტე გაჩნდა. ესე იგი, რუთის წიგს რომ დავუკავშირებთ თელ ბიბლიას და აი ამ ძვირფას მარგალიტს, რომელიც იქინძება ერთად, როგორც ჩვენი გამოხსნის განმაახლებელი, თურმე რუთის მეოთხე თავის მე-14 მუხლებში გულისხმება იესო ქრისტე, ჩვენი გამომსყიდველი, ის კუპიძელი, რომელიც გამოვიდოდა ობედიდან, აი ამ ბავშვი, რომელიც დაიბადა რუთისგან და მამისგან, აი ის იესო ქრისტე იქნება ჩვენი განმაახლებელი, განახლება არის სიბერე, რომ სულიერი ახალგაზრდობით შეიცვლება და ჩვენი მზრუნველი სიბერის ჟამს. აი ესეთ ძვირფასი მუხლი, რომელიც მარტო ნაყოფის არ ეხება, მარტო ობედის არ ეხება, ან რუთს, ან რუთის მეუღლეს, არამედ ჩვენს გვეხება და ჩემ საუბარს დავასრულებდი ძალიან ძვირფასი ადგილით, რომელიც ისევ შინაგან განახლებაზე მეტყოლებს. ეს არის მეორე კორინთელთა წერილი, მეოთხე თავის მე-16 მუხლები დაწერილი პავლეს მიერ, პავლე რომელიც გადმოცემით ფიქრობდა რომ 63 წელს, 65 წელს მიაღწია თითოეულ მოხოვანი მოხუცი ასაკით ადამიანი იყო და სულბოლომდე დადიოდა ერთი ადგილიდან მეორე ადგილას და სულ იესო ქრისტესაც გადაგებდა და ეს მოხოვანი მოხუცებული ადამიანი ჩვენ გვეუბნება. არ ვიტეხთ გულს, რადგან თუ ჩვენი გარეგანი კაცი იხრწნება და ცუდება, გარეგანი კაცი მოხუცებულობა, სიჭაღარე, ტკივილები შემოპარული, ენტროპიით გამოწვეული, გარეგანი კაცი კი იხრწნება. ალესთან წერია: დღითი დღე ახლდება შინაგანი. ვინაიდან ჩვენი წამიერი და მცირედი ტანჯვა უსხვავსა და უსაზომო დიდებას შექმნის ჩვენთვის, როცა ხილულს კი არ მივაპოვებ მზერას, არამედ უხილავს. ვინაიდან ხილული წარმავალია, უხილავი კი წარუვალი. მადლობა მასმენისთვის. ეთილი, კიდე ხათუნა სხვა არ გეტყვის რამის? გამარჯობა. მეც გაგიზიარებთ ჩემში დაბეჭდილებას. ხო მე ასე არ მომზადებული ვარ, მაგრამ ფილმი რო დამთავრდა, მე რაღაც ინფორმაციები ამოვკრიფე ინფორმაციების სახით და დასაკვირველია, ეს ძალიან დამაფიქრებელი ფილმი იყო. ეს არ იყო ტრილერი, ეს არ იყო ექშენი, ეს იყო მართლა დრამა, ადამიანის დრამა. სანამ ჩემს განცდებს გაგიზიარებთ, ცოტა ინფორმაციას მოგაწვდით. ეს ფილმი მამა გადაიღეს 2020 წელს, ბრიტანელების და ფრანგების ერთობლივი ნამუშევარია. აი გადაღების დროს ეს თავარი გმირის შემსრულებელი ენტონი ჰოპკინსი 82 წლის იყო და მისი ქალიშვილის როლის შემსრულებელი ოლივია კოლმანი 46 წლისა.
Hopkinsi ახლა მეტნაკლებად ყველასათვის ცნობილი მსახიობია, 6-ჯერ იყო ნომინირებული ოსკარზე და 2-ჯერ მოიპოვა ოსკარი. ეს იყო 92 წელს ფილმისთვის კრავთა მდუმარება საუკეთესო მამაკაცის როლისთვის და აი ეს მისი მეორე ოსკარია ამ როლისთვის მამა. ასევე საუკეთესო მამაკაცის როლის შესრულებისათვის. მეორე მოქმედი გმირი, რომელიც მისი ქალიშვილის როლს ასრულებს, ანა ამ ფილმში, ეს არის აგრეთვე ოსკარის მფლობელი 2019 წელს ფილმისთვის ფავორიტი, საუკეთესო ქალის როლისთვის. მე აქედანვე ვიტყვი, რომ ფილმი ძალიან მომეწონა და გეტყვით რატომ მომეწონა. მაგრამ იმასაც აღნიშნავ ახლა, რომ ეს ორივე მსახიობი ეკრანზე ძალიან ნატურალურად თამაშობს, იმდენად უშუალოდ და ბუნებრივად და გულწრფელად. თავადა ეს ენტონი ჰოპკინსიც არაფერი გადამეტებული არ აქვს, ისე კარგად აქვს როლი შეთვისებული და აკი ახსენა კიდევაც ბატონმა რეზომ, რომ თურმე ამ ფილმის გადაღების დროს ისეთი სტრესის ქვეშ იყო, რომ რაღაცა დრო დაჭირდა, რომ გადაეხარშა ეს ყველაფერი, ეს ემოციები. მე პირადად ძალიან განმაცდელი ამ ფილმამ მამაშვილის ურთიერთობა, მაგრამ რასაკვირველია, ორივე არაქრისტიანი იყო და მე ამას შემდგომ განვიხილავ. მინდა აგრეთვე აღნიშნო, რომ ფილმის რეჟისორი არის დრამატურგი, თავად სცენარის დამწერი ფრანგი, სულ ახალგაზრდა, 41 წლის, ფლორიან ზელერი. მე ვფიქრობ, ახლა მისი ბიოგრაფია არ წამიკითხია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს ებრაული წარმოშობის პიროვნება და ეს არის მისი დებიუტი კინოში, რომ მისი სცენარის მიხედვით გადაიღეს მხატვრული ფილმი. ეხლა როგორც აქ უკვე აღინიშნა და ძალიან ისე ყურადღებით უსმენდი და მომეწონა ჩემი საყვარელი ადგილები, მოყვანილი ბიბლიიდან და ეს განხილვა ნატოს მიერ, ძალიან საინტერესო იყო. ეს დრამა გვიყვება დიმენციის მქონე მოხუც მამაზე, ადამიანზე, რომელიც თანდათან კარგავს კავშირს რეალობასთან. დიმენცია უკვე იყო განხილული, ეს არის ისეთი დაავადება, რომლის დროსაც ირღვევა რაღაცნაირად აზროვნების უნარი, რაც იწვევს მეხსიერების ეტაპობრივ დაქვეითებას, გონებრივი შესაძლებლობების დაქვეითებას, ადამიანი დროისა და სივრცეში კარგავს ორიენტაციის უნარს, აგრეთვე ხდება ადამიანების და საგნების ამოცნობის უნარის დაკარგვა, ირევა ყველაფერი. ენტონი, მთავარი მოქმედი გმირი, ეს არის ინტელექტუალური მოხუცი ადამიანი, რომელიც თანდათან აი ამ დიმენციაში ეს დაავადება უფრო და უფრო მას უმძაფრდება, უფრო და უფრო უჭირს უკვე უმარტივესი საშინაო საქმების შესრულება, ელემენტარულად ნავიგაცია საკუთარ ბინაშიც კი და ამიტომ შვილი იძულებულია იგი თავის აპარტმენტში გადმოიყვანოს. და კიდევ უფრო დიდი პრობლემა ის არის, ჩვენ მას ვხედავთ ფილმის ყურების დროს, რომ მოხუცი ხდება ეჭვიანი, ზოგჯერ მუჩხუბარიც, კარგავს საყვარელ საათს, თუმცა ავიწყდება, რომ თვითონ მალავს, აქვს რაღაც პატარა საცავი აბაზანაში, რასაკვირველია, შვილმა იცის ამის შესახებ, შვილი მამას უგლის, აკვირდება. ასევე ეჭვიანობს გარშემო მყოფ ადამიანებზე, ამ საათის მოპარვაში ეჭვიანობს იმაზე, რომ ბინას კარგავს, ბინას ართმევენ და რაც უფრო გადის დრო, მით უფრო აშკარა ხდება, რომ ენტონი ნამდვილად საჭიროებს პროფესიონალურ სამედიცინო მომსახურებას, ანუ მუდმივ თვალყურის დევნებას, იმიტომ რომ ეს დაავადება რომ მძაფრდება, უკვე ძალიან სახიფათო ხდება მისი მარტოდ დარჩენა. მის გონებაში ავადმყოფობის გამო ირევა დრო, ირევა საგნები, ირევა სახეები, პიროვნებები. იგი ურევს მედდას თავის უმცროს ქალიშვილთან, სახეები ერევა, ამსგავსებს. ავიწყდება ის, რომ მისი უმცროსი ქალიშვილი დაიღუპა. არ არის იქ დეტალები ნაჩვენები, მე ვფიქრობ ალბათ ავტოკატასტროფის შედეგად, იმიტომ რომ გაკვრით არის ესეთი კადრი, რომ ეს გოგონა კისერით აბაშირში აქვს და აშკარად რომ დაიმტრა ფიზიკურად და ამის გამო გარდაიცვალა. ესე იგი უძლურია აკონტროლოს თავისი თავი და შეებრძოლოს ამ ავადმყოფობას. ხდება ჭირვეული ბავშვივით, მომთხოვნი, ეჭვიანი, ბრაზიანი. საერთოდ მოხუცებულობაში ადამიანები, მე ვფიქრობ, ისინი, ვინც არ დახარჯეს თავიანთი ცხოვრება ქრისტეს გაცნობაში, ვინც დაკავებულები იყვნენ მთელი ცხოვრება მატერიალური კეთილდღეობით, კარიერით, ოჯახით და ასე შემდეგ, რაღაცნაირად ბავშვებს ემსგავსებიან გონებითაც და საქციელითაც და უფრო ეგოისტები ხდებიან, ითხოვენ ყურადღებას გარშემო მყოფი ახლობლებისაგან, ჭირვოვნობენ, ეჭვიანობენ, ეშინიათ მარტო დარჩენისა. მისი ქალიშვილი ანა ვეღარ უმკლავდება უკვე მამის რთულ ხასიათს და მის დაავადებას,
ნერვებიც და ქალის შესაძლებლობებიც უკვე ზღუდავს მასამაში და გარდა ამისა მას აქვს საკუთარი პირადი ცხოვრება. იგი შეხვდა საყვარელ მამაკაცს და მასთან ერთად აპირებდა ინგლისიდან ლონდონიდან პარიზში გადასვლას, რომ იქ ახალი ცხოვრება აეწყო. და უკვე ეს ქალი არ არის ახალგაზრდა, სადღაც ასე 45-დან 50 წლამდე უნდა იყოს ამის ასაკი. ენტონი აი ამ გეგმებში საერთოდ არ ჩდება, ასე რომ ანა იწყებს მომვლელის ძებნას მამისთვის, რომელსაც შეუძლია მიხედოს მამას, შეუწყოს ხასიათი და უმარტივეს საოჯახო საქმეებშიც დაეხმაროს. ეს, როგორც აღნიშნეთ, მართლა კარგად შეასრულა ეს როლი ოლივიამ. იგრძნობოდა მზრუნველობა, მოთმინება, სიყვარული, სითბო, მცდელობა გაუგოს მამას. მაგრამ ცხოვრება თავისას ითხოვს და იგი საბოლოოდ ტოვებს მამას მოხუცებულთა სახლში და მიყვება თავისი ცხოვრების ასაწყობად, ასე ვთქვათ. რამდენჯერმე გამოჩნდა კადრში, რომ მამამ ძალიან ტკივნეული და უმადური სიტყვები წამოაბრუნა შვილის მიმართ, რამაც გული ატკინა და უსამართლო საყვედურმა ცრემლებიც მოგვარა მის ქალიშვილს თვალებზე. მან მაინც არაფერი არ უსაყვედურა მამას, მან იცის მამის უძლურება, მისი გონების არეულობა და ყველაფერს უთმეს წყნარად და ტკბილად პასუხობს, უფრთხილდება მას. ენტონის საოცრად ენატრება და ახსენდება თავისი მეორე ქალიშვილი, როგორც ჩვენ მაყურებლები ვიგებთ უბედური შემთხვევის დროს დაღუპული, და სადღაც სულ ელოდება იმას, ახსენებს ხშირად და თვლის, რომ იმას უფრო უყვარს მამა, ვიდრე ანას, რომელიც გვერდზე ყავს და მზრუნველობს. ნუ მოხუცებს ჩვევიათ ეჭვიანობა და არაფასებენ იმათ, ვინც გვერდითაა და ზრუნავს, ჰგონიათ, რომ ის სხვა სადღაც შორს რომ არის უფრო გადაყვებოდა ზედ. აი მე ყავს აქ ტორონტოში ნაცნობები რუსები, რომლებთაც მშობლები ყავთ ესე 93-95 წლის ასაკში და ზუსტად ამ დაავადებებით არიან. მოყოლიათ ჩემთვის, ეს ისეთი საშინელი დაავადებაა, რომ აი შეჭამს ადამიანის საჭმელს და მეორე წუთას არ ახსოვს რომ ჭამა. ან ვთქვათ, შეუძლია 3-4 დღეს გავიდეს, რომ არც გახსნდეს საჭმელი, ან დაბანვა, ან პირადი ჰიგიენა. გარეთ გასვლა ხომ მაგათთვის საერთოდ საშიშია და ამიტომ აი მომვლელებს ქირაობენ და ისინი უვლიან ამათ მშობლებს. და აი ჩემ დასთანაც რომ იწევს საუბარი და დედაზე მიყვება რაღაცებს, ასე მეუბნება, აი უკვე როგორც ბავშვიაო, ისეთი მოვლა უნდაო, ჭირვეულიო, რაც დრო გადის უფრო მეტ მზრუნველობას და ასე მგონიაო, რომ თანდათან პატარავდებაო, აი მოხუციო, ბავშვობაში მიდისო რა. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ არ მინდა გავიმეორო ის რაც ნატომ ილაპარაკა და მოგაწყინოთ თავი, ამიტომ ჩემს გაცდებზე ვიტყვი. აქცენტი ძირითადად მაგაზე დავსვა. ჩემი პირადული ცხოვრებიდანაც, ჩემი მამა, ფიზიკური მამა, რომელიც ფიზიკურ მატერიალურ ცხოვრებაში იდეალური მამა იყო ჩემთვის და არ მაკლდა არც ყურადღება, არც სითბო, არც სიყვარული, მაგრამ მამა ჩემი ღმერთს არ იცნობდა და ვერ მომაწოდა მე ყველაზე მთავარი ის რისი ძებნაც მე უკვე დავიწყე, როცა ცოტათი წამოვიზარდე და მივხვდი, რომ რაღაცა მაკლდა, რომ ვიღაცას არ ვიცნობდი იმას, ვინც ყოველთვის მინდოდა რომ ჩემთან ყოფილიყო ჩემს გულში. გადავალ ახლა ისე ფილმზე. ფილმში ჩდება მესამე გმირი, ეს არის მედდა, მომთმენი, სიმპატიური, მართალია გულუბრყვილო და არც ისე გამოცდილი. მისი სახელია ლორა. ის როგორც ჩანს ენტონისთან ახლო ურთიერთობასაც განავითარებს. ყოველ შემთხვევაში მოხუცი ნამდვილად თავიდან განწყობილია მის მიმართ და გარეგნობით თავის მეორე დაღუპულ ქალიშვილს ამსგავსებს. მაგრამ აი ეს თუნდაც აი ეს კარგი მზრუნველი მედდა არცვლის საკითხის არს. ენტონის სამყარო მაინც შებრუნებულია, ყველაფერი თავდაყირაა მასში. სიმართლე ფანტაზიისგან არ განსხვავდება. ჩვენ ვხედავთ კადრი კადრს როგორ ცვლის და მაყურებელიც ცოტა დაძაბული უყურებს, იმიტომ რომ უნდა გაირკვეს არა რა არის ფანტაზია, რა არის სინამდვილე, რა არის წარსული, რა არის ახლანდელი დრო. მე კადრები მეორდება კიდე და სულ სხვა იმით ვითარდება. მოკლედ ენტონის ეჭვიანობა ახასიათებს რთული ხასიათი და პრობლემა ამაში კი არ მდგომარეობს. მისი საშინელი დაავადება მას ართმევს ამ გონებას, სივრცეში ორიენტაციას, ცხოვრების უმარტივეს უნარებს. იგი მოკლედ თავის თავს ვერ უვლის. იგი ვერ განასხვავებს ჭეშმარიტებას ფაქტებისგან, ფანტაზიას რეალობისგან, ოცნებას გუშინდელი მოვლენებისგან, 10 წლებლების წინ მომხდარისაგან, სავადყოფოსაც ვერ ასხვავებს სახლისგან, ქალიშვილს ხანდახან მედდაში ურევს და აი ამ თითქოს ამ დაბნეულობიდან გამოსავალი არ არის. ენტონის ცნობიერება
რომ ვუყურებთ ჩვენ მაყურებლები, რაღაცნაირად განვიცდით და მტკივნეულია ჩვენთვის და დამაფიქრებელი. ფილმი იმთავითი უფრო მოსასმენია და არა შესაქცევი და მთლიანად არის აგებული დიალოგებზე. აი თითქოს ლაბირინთში ეხვევა მაყურებელი. თითქოს ამ ლაბირინთში დროის გადასვლა გადმოსვლებში სახელის ცვლილებებში შეიძლება დაიკარგოს კიდეც. ჩვენ რასაკვირველია თანავუკრძნოთ ამ მოხუც მამაკაცს, გვებრალება მისი უსუსურობა, მისი დამოკიდებულება, მისი გაუგება მდგომარეობაში ყოფნა. საბოლოოდ ჯამში ადამიანი მარტო რჩება სიცოცხლის დასალიერზე და მარტო უნდა შეხვდეს სიკვდილს. როგორ შეხვდება და რა ბარგი აქვს შეკრული ამ მომენტისათვის, აი ეს არის მთავარი. ჩემს მეხსიერებას შემორჩა ერთი ისტორია, ძალიან ბუნდოვნად მახსოვს და არც მახსოვს ვის ეხება და ვისგან გამიგია, მაგრამ მაინც მინდა გავახმოვანო. მახსოვს ესე რაღაცა, მისმენია რომ სარეცელზე მყოფი მგონება არეული მოხუცი, რომელიც უკვე ვერავის ვერ ცნობდა, ვერც ერთ ახლობელს, მარტო ერთი სახელი ახსოვდა, იესო ქრისტე და აი ესე დალია სული. ჩვენ რაც არ უნდა გვეშინოდეს მარტოობის, რაც არ უნდა გვინდოდეს რომ არ მიგვატოვონ ჩვენი გარდაცვალების დროს, მაინც ვერავინ ვერ გამოყვება იქით. მარტო დარჩა იმოხუცებულთა სახლში ჩვენი გმირი ენტონი, რომელსაც მზრუნველი მედ დაუვლიდა და თავის სამუშაოს მართლა პატიოსნად და გულით ასრულებდა. მაგრამ ეს იყო მისი სამუშაო, ინსტრუქციებით და გამოცდილებით დახვეწილი. იგი არ იყო ენტონის არც შვილი, არც ახლობელი. გული დამწყდა და სევდა მომეფინა ფილმის დასრულებისას. ტრაგიკული ბედი მარტო ხელა გონება არეული მოხუცებული მამისა, საწყლად თავმიდებული მომვლელი მედდას მკერდზე, რომელიც ბავშვივით თავზე ხელს უსმევდა და ამშვიდებდა მოხუც. რა ხდებოდა ენტონის ამშვინველში? შფოთი და შიში. იგი ლამობდა და ეძებდა ვინმეს, ვისთანაც თავს უსაფრთხოდ იგრძნობდა და ვისაც სრულად მიენდობოდა, რომელიც არც მის საათს მოჰპარავდა, არც მას ბინას წაართმევდა, არც რამეს დაუზიანებდა. იპოვა კი ენტონიმ ეს სიმშვიდის ღუზა. იცით რა ვიფიქრე ამ ფილმის დასასრულს, რომ როგორ ძლიერად უნდა შევიყვაროთ ქრისტე, რომ გარდაცვალების მომენტში ან დაავადების დროს მარტოდ არ ვიგრძნოთ თავი, რომ ის გახდეს ჩვენი დედაც, მამაც, საყვარელი ადამიანიც, მეგობარი, თავშესაფარი, საყრდენი, სიმშვიდის და ნეტარების სავანი და საერთოდ ყველაფერი, და რომ სუბუქად უმტკივნელოდ ხელჩაკიდებულმა, როგორც ყველაზე სანდო, ყველაზე ახლობელმა გადაგვიყვანოს თავის სამფლობელოში. მახსენდება ბავშვობაში, სუ პატარა ვიყავი, როგორ უსაფრთხოდ გრძნობდი თავს, როცა ჩემ მშობლებთან ერთად სადმე მივდიოდი. ვიცოდი და მწამდა, მქონდა აი ეს რწმენაში ბავშვ, რომ მამა ჩემი დამიცავდა, არ მიმატოვებდა მიშველი და ესეთი განცდა საოცარ სიმშვიდეს იწვევდა, როცა თავს დაცულად გრძნობდი და არაფრის უკვე არ მიშინოდა, არც სიბნელის, არც უცხო ადამიანების, როცა ხელჩაკიდებული მიმყავდი მამას. არც ქუჩის დაღლების გამო მეკიდებოდნენ, მიკვედნენ, არც ალად გახდომის, ვიცოდი რომ დედა და დედა წამალს დამალევინებდნენ და მოხჩებოდი. მე ეს კარგად მახსოვს, მინდობილი ვიყავი მშობლებს და ისინი ზრუნავდნენ და მფარველობდნენ. გამოგიტყდებით, როცა მქონია მძიმე მომენტები ცხოვრებაში და საერთოდ მარტოსულად გრძნობდი თავს, მაშინ ვლოცულობდი ხოლმე: იესო, შენ ხარ მეთქი ჩემი მამაც, ჩემი ქმარიც, ძმაც, მეგობარიც, ყველაზე ახლობელიც და შენზე ვარ მონდობილი და დამეხმარე, დამიცავი, გამამაგრე რწმენაში და შენი ფარე, ჩემო კლდეებ, ჩემო მფარველო, ჩემო ყველაზე საყვარელო, შენ სიკიცხვა გზა არა მაქვს, მეთქი ვამბობდი. რაღაც ამდაგვარ სიტყვებს წარმოვთქვამდი ხოლმე და საოცარი ისაა კიდევ, რომ როდესაც ყველაზე ძალიან გიჭირს, როდესაც გონია რომ უფსკრულის ფსკერზე ხარ ჩავარდნილი, რაღაც ჭაობი გითრებს და არიცი რა ქნა, მაინც და მაინც მაშინ ახარ სულ მარტო. მართლაც არავინაა შენი პატრონი იესოს გარდა. მოხუცებულობამდე კი მე ვფიქრობ ადამიანმა ყველაზე ახლობელი უნდა მოძებნოს სისავსე ყველაფრისა. სანამ რაიმე დაავადება დაგვძლებს, სანამ გონება აგვერევა, სანამ დავკარგავთ ახლობლების ცნობადობას, სანამ დადგება განშორების ჟამი. და მე აი მომწონს აი ეს რუსული სიტყვა, კოლოსელებში აქვს პავლეს: პალნატა, საკე პალნატა. ვინაიდან სასურველი იყო მამისთვის, რომ მასში, ანუ იესოში,
დამკვიდრებული იყო მთელი სისავზე. მოკლედ, ეს უნდა გახდეს ქრისტიანი ადამიანისათვის, რომელსაც უნდა სიმშვიდეში ყოფნა მარადისობაში, ეს უნდა გახდეს სისავზე. არა ქმარი, არა შვილი, არა და თუ ძმა თუ რომელიმე სხვა ახლობელი ან მომვლელი. Да и мис кисерзе უნდა იყო ჩამოკიდებული და მას უნდა შეცინობდე თვალებში, რომ მოგიაროს, გამოგიცვალოს, დაგბანოს. არამედ ქრისტე. მოკლედ ეს ფილმი ჩემთვის არ იყო არც ტრილერი, არც რაღაცა სხვა კიდე, რამე ინტრიგა, ის იყო ჩემთვის დრამა, რომელიც დაკვირვებულ მაყურებელს შეძრავს, დრამა, რომელსაც თითოეული ადამიანი შეხვდება, რამე თუ ყველა ჩვენთაგანი მიაღწევს ამ ასაკს. და საშიშროება მარტო დიგრძნო თავი, ახლობელის შემაწუხებელ და დამაბრკოლებელ არსებად. იმის გამო, რომ ჯერ არ კვდები და შენი უძლურებით და დაავადებით ბარ გადაწყვები კისერზე, შვილი იქნება თუ სხვა ვინმე. კი უყვარხარ, ყველაფრით ცდილობს გაამოს, მაგრამ იმასაც ხომ თავისი ცხოვრება აქვს და საკუთარი პრობლემები. Да ენტონივით რჩებიც არიალა ადამიანად, რომელმაც ფუჭად გალია ცხოვრება, რომლის ღირებულებანიც მატერია და ყველაფერი ხილული და ზუსტად ეს ყველაფერი გაუცხოვებს იმეც საბოლოო ჯამში იმ ადამიანს, ენტონისნაირ ადამიანს, რომლის გულშიც არ დაისადგურა იესო ქრისტემ და რომელიც ვერ ამაგრებს მას, ვერ აძლევს იმეც, ვერ აძლევს რწმენას. ძალიან სევდის მომგვრელი ენტონის ცხოვრების დასალიერი. ოდესღაც ალბათ წარმოსადეგი ამაყი განათლებული ადამიანის ცხოვრების ბოლო აკორდები, რომელიც დაავადებამს ძლია და ეს ენტროპია შეეხო და მართლა ბოლო აკორდებია. მხოლოდ ერთადერთი, ვინც არ გაგიცვებს იმეც, არის იესო ქრისტე. აი ამ ფილმის გმირს ენტონის ეს ჩემთვის ეს სათაური არანაირ უარყოფით განცდებს არიწვევს პირიქით. მე ესე დავინახე, რომ ამ ფილმის გმირს ენტონის მამა არ ჰყავდა. არც იმის შვილს არ ჰყავს, ანას მამა. კი ჰყავს ფიზიკური მამა, ჯერ ცოცხალია, მაგრამ ამ ორივე პიროვნება მამა ვერ იპოვეს. ისინი ორივე ობლები არიან. ისინი მზრუნველობის გარეშე არიან. ის ანაც, ახლა პატარა გადახოვას გავაკეთებ, უკვე არ არის 25-30 წლის ქალი, 50 წელს უახლოვდება და ისიც ეძებს ბედნიერებას. ვიღაცა კაცი იპოვა ახალი ბოიფრენდი, მიყვება იმას პარიზში, ცდილობს აწყოს თავისი პირადი ცხოვრება, რაღაცა იბედნიეროს. იმანაც ვერ იპოვა мама, ღმერთი. როგორც მისმა ფიზიკურმა мамам ვერ იპოვა ნამდვილი мама. აქ ლალიმაც თქვა ისეთი ცრემლები მომგვარა ლალის სიტყვებმა. რო თქვა ჩვენი საუბრის დასაწყისში, ყველა უნდა იპოვოს мама. ფსალმუნებში ეს ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი წიგნია. უამრავი ადგილებია, სადაც მე ფსალმუნე ღმერთს თხოვს ხსნას. ფაქტიურად ეს წიგნი, ფსალმუნების წიგნი, ჩემთვის პირადად მთლიანად არის ლოცვების კრებული. და ძალიან მიყვარს. პირდაპირ იქიდან შემიძლია ლოცვა. მანდ არის აი ერთ შეძებდი კიდევ და ვერ ვიპოვე ეს ადგილი, ეს სადაც დავითი ამბობს, რომ ღმერთო, აი უძლურებაში რომ ვიქნები, არ მიმატოო რაო, ევედრება. იცის დავითმა, რომ მიაღწევს იმ დროს, როდესაც უძლური იქნება, თვითონ ვერ გამკლავდება თავის ფიზიკურ სხეულს და აი როგორ შეცხოვს ღმერთს, ნუ მიმატოვებო. და კიდევ ორ ადგას მოვიყვა ფსალმონიდან. ღმერთისგან არის ჩემი ხსნა და ჩემი ღირსება, სიმაგრე ჩემი ძალისა და ჩემი თავშესაფარი ღმერთის მიერაა. ნიენდეთ მას ყოველშამს ხალხნო, თქვენი გული გადმოღვარეთ მის წინაშე. ღმერთია ჩვენი თავშესაფარი. ეს 71 ფსალმუნიდან და კიდევ ერთი 24 ფსალმუნიდან. გადმომხედე და შემიწყალე მე, ვინაიდან მარტოდ მარტო და ბედუკუღმართი ვარ. განივრცო ტანჯვა ჩემი გულისა, მიხსენი ჩემი გაჭირვებიდან. შეხედე ჩემს ტანჯვას და დაკანცულობას და მაპატია ყველა ჩემი შესოდება. როდესაც ღმერთი შენი мама გახდება, უკვე არ გეშინია არც ავადმყოფობის, არც სიკვდილის და მინდობილი მასე ხარ. იცი რომ კარგ ადგილზე იქნები მასთან ნეტარებაში. აი ეს რაც დამიტოვა ამ ფილმმა, რასაფიქრალიც ამიშალა და კიდევ უფრო მეტი სტიმული მომცა იმისა და კიდევ უფრო ძლიერად ჩამახუტა ბიბლიას, რომ უფრო გავიცნო ქრისტე, უფრო დავიახლოვო, უფრო ჩამოვეკიდო მას, უფრო მეტად
დამოკიდებული გახდე მასზე და არა როგორც საწყალი ეს მოხუცი ენტონი რომელიც ეძებდა ვიზე იყოს დამოკიდებული შვილზე შვილი მიდის მედდაზე და მედდას ეხუტება ბოლოს ის ღმერთს ეძებს მისი გული ცარიელია მას ჭირდება ღმერთი როგორც რაღაცა უებარი წამალი იმ წუთას რომ და ღმერთი რო შეუშვას გულში ესეთმა ადამიანმა დაწუნებდება დამშვიდდება რამდესაც მისცემს ღმერთი იმ ცხოვრებას გალებს და შვიდათ აი ესე წნარად ლამაზად სიყვარულით გადავა მასთან ერთად ხელჩაკიდებული ნეტარებაში. ამით დავასრულებ, იმიტომ რომ ბევრი ლაპარაკი შეიძლება, ბევრი ემოციის გადმოხრა შეიძლება. აქაც ვიტყვი იმას, რომ დაიწერა ენტონი ჰოპკინსი. ენტონი ჰოპკინსი ცუდ როლს არ არჩევდა. უნდა ვუყურობთ კი და მართლაც ძალიან შთამბეჭდა ვიყო ჩემთვის. რაღაცა დამაფიქრებელი და საბოლოო ჯამში კარგი აზრები წამოვიდა. მივხვდი რისთვის ღირს სიცოცხლე. მამა უნდა ვიპოვოთ. მამა, სათაური რაც აქვს, მამას უნდა ჩავეხუტოთ. ამით დავასრულებ, აბა, მადლობა მოსმენისთვის. ეთილი, კიდე ხო არა ფილმის თქვა თაზრი გამოთქვას, რამ შტაბეჭდილება რომ გაგვიზეროს ამ ფილმიდან გამოწვევა. აი, შორენა ვარ, შეიძლება დავამატებ. კი ბატონო. დღეს დილას უყური ამ ფილმს ნატალიამ რომ შემოგთავაზა. ხოდე მეც ჩემთვის მოვძებნე, ინფორმაციულად დავამატებ რაღაცებს. როგორც კი ფილმი ჩაირთო, ჩემთვის პირველი, რამაც ჩემი ყურადღება გაიტაცა, იყო ფილმში მუსიკა. და აი მუსიკას გავყევი მერე და ცოტა ინფორმაცია აღვიგებ. ფილმი იხსნება იმით, რომ ეს როგორც თქვენ უკვე სადრუნავი დატვირთული ქალი სტაფი ნაბიჯებით მიდის ქალაქის ქუჩაში. ქალაქი თანამედროვე დასავლეთის ქალაქია. ნუ 2020 წელია, როდესაც ეს ფილმი შეიქმნა, მაგრამ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ისტორიულად, აი აზროვნების ისტორიაში, კაცობრიობის ასტრონომების ისტორიაში ეს უნდა იყოს ის გარდატეხის პერიოდი 1960-იანიდან აი ჩვენამდე, 2019-ამდე. ხო, აღარ გავაგრძელებ, ახლა თითქოს იცვლება კიდევაც ეს სხვა წესით და წყობით. მაგრამ ეს არის 1960-2020, ეს არის აზრონების სტილი, რაც ამ ფილმს დაყვება. ახლა პირველ კადრს ქალის ესეთ ზრუნველ ჩქარნაბიჯებს დაყვება მუსიკა. და აქ ნათქვამი იყო ამ მუსიკამ რომ მოვიძიე ინფორმაცია დამიმტკიცა ის რაც აქ ითქვა რომ აი ეს ფილმი კერძოდ რა ფილმი არ არის ქრისტიანული მოტივებით არც გამაქრისტიანებელი მოტივებით დაწერილი არც ამისი ის არ ქონია და არავის ამისი სურვილი რომ მიმე გაიქრისტიანებინა ეს უბრალოდ არის ხელოვნება ესე ხელოვნება როგორც რაღაცა რაც არსებული იმ ეპოქაში გაბატონებული აზრი ფილოსოფიური აზრი იქნება ეს კულტურაში დასახულთო ხალხში რაც არის იმის ამსახველი აი ასე უყურებ მე ამას მუსიკა პირველი მუსიკა არის მე-17 საუკუნის ბაროკოს სტილის სემიოპერიდან აღებული. ბრიტანეთში იყო ასეთი სემიოპერები. ინგლისური თეატრია მე-17 საუკუნისა, ამ ჟანრში მიღებული იყო საუბარ დიალოგები, რომლებიც მუსიკასთან ცეკვასთან იყო შეთანხმებული. ეს არის ჰენრი პარსელის სემიოპერა. ხოლო ეს სიტყვები დაწერილია ჯონ ბრაიდერს, ესეც იგივე მე-17 საუკუნის 1600-1700 წლებში. აი ეს ლებია ორივესი. ახლა თავად ეს ჯონ დრაიდერი ამბობენ რომ ისტორიულად და ეს ხალხი ვინც ეს დაწერა ეს მუსიკა ესეც ამ თემას უტრიალებს რაც აქ იყო განხილული აი რამდენიმე საუკუნის შემდეგ თუმცა ხა ფილმში არა ჩანს მაგრამ ხო იცით ხელოვნება ახლა მაინც ისეთი რაღაც არ არის რაღაცა სტანდარტები უნდა დაიცვა ისე ვერ გააკეთებ ფილმს და მაინც რაღაცას ამბობს ჭეშმარიტებას მაინც უტრიალებს თუ პირდაპირ ქრისტესას არ ამბობს ადამიანი ხო იცით შექმნილია მაინც დაცოდვილია და გაუბედურებულია მაგრამ შექმნილია ღვთის ხატად და ის მაინც იტყვის ისეთ რაღაცას რომ გვერდს ვერაულის ღმერთისას ამჯერად ქრისტესას იმით რომ ევროპაშია ხო ეს ყველაფერი ევროპაში ხდება ევროპაში იწერება ანუ დასავლეთში ისტორიულად აქ ამ დროს ინგლისი ხდება პროტესტანტი. მანამდე იყო კათოლიკე. და ეს შეჯახება არის ამ ჯონ დრაიდერს, ვინც სიტყვები დაუწერა ამ მუსიკას, რომელიც პირველ სცენას გაყვება. ამის გამო მოშორებულიც იყო იქიდან, როდესაც შეიცვალა ერთი მეფე მეორეთი, კათოლიკე, პროტესტანტით შეიცვალა. და რას ნიშნავს ეს, რომ ქვეყანაში უკვე ახლა ასეთი მოდა, ახლა უნდა პროტესტანტი იყო, აღარ არის მოძრავი ისინი კათოლიკური და ეს ჩამორჩა ამ ყველაფერს და მე მოკლედ ამ ჯონ დრაიდერმა და პარსონ და ერთად შეიმუშავეს, მათ ფული ჭირდებოდა. და ინგლისურ წყაროებში ასე ეწერა, ნუ ნიჭიერები, მე რა თქმა უნდა, და ასეთი დაწერეს თეატრი, ინგლისური თეატრი, სემიოპერა. მოკლედ თვითონ პიესაში ასეთი რაღაც მე მიმტკიცებს ახლა სიღრმეებში გავა, შეიძლება ცოტა უფრო დაძულებული იყოს, მაგრამ საინტერესოა ხო?
პიესაში აღებულია მესამე აქტი, სადაც მოკლედ ორი მხარეა, ერთი ბრიტანელები არიან, რომლებიც არიან ქრისტიანები და მეორე მხარე, რომელსაც ესენი ებრძვიან ერთმანეთს, მეორე მხარე არის საქსონები, რომლებიც წარმართები არიან, ჯერ კიდევ ოდენს და რაღაცა ღმერთს მოუხმობენ. ამათ შორის ბრძოლა ბრიტანელები, ქრისტიანები იგებენ, მაგრამ მე რაღაცა ეს ჯადოქრობითა და რაღაცები ცოტა გაურთულდება ჩუაშიც და აი ამ პერიოდში მესამე აქტში არის ეს მუსიკა, რომელიც თან დაახლოება პირველ კადრს. ეს არის ის მუსიკა აღებული მაგდიდან, როდესაც რაღაც მითიური რაღაცა გენია, სიცივის გენია იღვიძებს და ამას კუპიდონი აღვიძებს. ნახეთ რა წარმართული რაღაცაა. თემაც ადოგავიწყდეს. აი ასეც ევრჩიან, ესენი არიან ჯადოქრები, რომლებიც უტევენ ქრისტიანობას. მოკლედ პრობლემა ერთი და იგივეა, რაზეც ხა ჩვენ ვლაპარაკობთ. თუმცა ნახეთ, სულ მიიღმა რაღაცა სიმბოლოებით, რაღაცა გადაძახილებით არის მინიშნებული ფილმში. როგორც საბჭოთა კავშირშიც უკვე ბოლოს აღარ იყო ღმერთი, ასე ვთქვათ, მოდაში, თუ ასე შეიძლება ითქვას. ასე მინიშნებებითა და მითებითა და რაღაცა მაინც რაღაცა იყო რა რო გაერჩია. ხო, ეს მათი ფილმებიც ამ მხრივ კარგია, ხო? გასარჩევად საბჭოთა ფილმებიც. ახლა მეორე მუსიკა, რაც შემოდის კიდევ იყო, მაგრამ ერთი მეორე რაც დამამახსოვრდა და ეს იყო უკვე თანამედროვე მუსიკაა. და ეს უკვე მინიმალიზმის ჟანრის მუსიკაა. ხარას ნიშნავს ეს ორი ინფორმაცია. ნახეთ რაზია, პირველი არის პიდაპირ გვეძლევა, როგორც თულახტოში ხომ პიდაპირ გვეძლევა რაღაცა, პიდაპირია და მეორე უკვე შეფარული რაღაცა, ისე ვითომ ახლა ბევრიც ისწავლეს, ხო, მაგრამ უნდა ვიცოდეთ მინიმალიზმი ეს უკვე ნახეთ ის პერიოდია, როდესაც ადამიანის აზროვნების ისტორიაში უკვე ღმერთი ჭეშმარიტება ესენი გადაფასებული სიტყვები შემორჩენილია, მაგრამ ჭეშმარიტებას უკვე ისეთი ისა აქვს მნიშვნელობა, რომ როგორც ამბობენ ლექსიკონებშიც წერია, ისე კი მხოლოდ სიტყვებია, სიტყვებს მიღმა, ცენტრების მიღმა მეტი აღარაფერი აღარ არის. უბრალოდ შეთავაზება და ის არის. მოკლედ ნამდვილი ჭეშმარიტების აზრი რაც არის, ის აღარ არის. ესე კი ეს პრობლემაც დაფიქსირებულია. ვამბობთ რომ არ არის ქრისტიანული ეს ფილმი, მაგრამ ნახეთ მუსიკაზე ვინც იმუშავა, პროდიუსერებმა მაინც ხედანივაში თავიანთ ჩარჩოებში ისე ვერ გააკეთებ ფილმს. მაინც ამას ამბობთ, თუნდაც მათ ეს თუ არა. მინიმალური მუსიკა 1960 წლიდან მოდის, ამერიკაში ჩაისახა. ეს არის პერიოდი, როდესაც საბკულტურა შემოვიდა, ხო? აი ახლიდან აღორძინდა ეს რენესანსისეული რაღაც კლასიციზმი და როგორც ვთქვათ, ადამიანი ისე აღორძინდა და აღზევდა. ჩვენთვის გასაგებენაზე რო ვთქვათ, ახლა ეს ისა ეს პერიოდი, როდესაც აი სიტყვის თავისუფლებაც შემოვიდა, ამას ცუდი მხარეც ჰქონდა, ეს წამლის გაკეთება და ისინი ნარკომანიაც მოყვა, მაგრამ ეს ხოა ცალკე გასახილველი თემა. ახლა ფილმში რამდენი ეკვალს ჩვენ ეს პერსონაჟები ძალიან ცოტა, მინიმუმზეა დაყვანილი. თანამედროვე ფილმია და ენტონი, მამა, ანა შვილი, დროებითი მომლელები, ერთს ვიცნობთ განსაკუთრებით, სიძე, ილუზორული კადრები შემოდის, რომელიც ბოლოს აღმოჩნდება, რომ სამედიცინო დაწესებულების პერსონაჟები არიან. დროსა და სივრცეში არევა, აი ეს არის კარგად წინ წამოწეული დიმენციის მიზეზია, დიმენცია საკაც განხილული იქნა, რომ ეს არის დაავადება, რომელიც ნერვული სისტემის დეგენერატიული დაავადებაა. დეგენერაცია, ესე იგი გონებრივი შესაძლებლობების ნელ-ნელა დაქვეითება, ლოგიკურ აზროვნებაზე მოქმედებს მეხსიერებაზე და მეტყველებაზე. მოხუცებში განვითარებულია ეს ხშირად. ნამდვილად ვეთანხმები იმას, რაც აქ ითქვა, აქამდე მე აღარ ვიმეორებ, რომ ქრისტიანს როგორც წერია ეს ძალიან მარტივი ჭეშმარიტება, რომ წესით ასეთ მდგომარეობაში არ უნდა ჩააგდოს ღმერთმა, ასე წერია ბიბლიაში და თუ რაიმეში ჩავარდება, მას თქვათ აზრი ვერ გადააბა, ვერ წავიდა, ვერ გადადგა ნამჭახზე, ეს ყოველთვის თუ ქრისტიანია ჭეშმარიტება, ეს უნდა მოხმარდეს მისი გაჭირვები მხოლოდ იმას, რომ ქრისტეს იქადაგოს ვიღაცა მოხდეს, რაღაცა მოხდეს მოკლედ. ისე სხვა პირობებში ჭეშმარიტ ქრისტიანს აი უბრალო პირობები უნდა ჰქონდეს საჭმელი, ჩასაცმელი და დგონება არ უნდა აერიოს. ასე მოცემული ბიბლიაში. ახლა როგორც ფილმში შევხედე, აბსოლუტურად ყველა გარეგნულად მაინც ასე ჩანს, ამ ენტონის მამას არავინ არ ეწინააღმდეგება, არავინ უსიყვარულოდ არ ექცევა და ყველა კარგად ექცევა, ყველას ზრუნავს, სიძე თვითსიძეც კი არ არის მის მიმართ ცუდად განწყობილი. უბრალოდ ამას აქვს ეჭვები თავისი ავადმყოფობის გამო. მე ვფიქრობ, ამ ფილმი ეს ეპოქაში რაც ხდება, აი თავისებურად ჩვენ რომ როცა უკვე ის პერიოდია, რომ
აზროვნებაში ეს ჭეშმარიტების გაგება, გადაგული თანმიმდევრული აზრი, რატომ ხდება რაღაც მიზეზის ძებნა, არა უსაზრისობაში ყოფნა, ეს რაღაც ხო დავკარგეთ, ეხლა დაიხედეთ, მიმოიხედეთ და აქაც საზღვარგარეთ და საქართველოშიც ეს ერთი ეგევე პრობლემაა, ხო? ნებისმიერ ქუჩაში იქნება თუ ახლობელიც კი შეგატყობინებთ ამ ამბავს, რომ რაღაცა შეა საქმე ცნობიერებას, აღარ შეუძლია თანმიმდევრული იყოს ბოლომდე მიიყვანოს აზრი. აქაც ეს დინვენცია მე ესე ჩავთვალე, რომ სიმბოლურად რაღაცა ფილმი გვეუბნება, აი ეს ყველას რაღაცა ეს ეპოქაში დიმენსია აქვს, აი ეს ნაწყვეტ-ნაწყვეტ რაღაცები გავიწყდება. საბოლოოდ ისევ ვფიქრობ იმ პრობლემას უტრიალებს და უბრუნდება, რასაც ქვია ღმერთის სიტყვის და ღმერთის მიტოვება. ანუ ძნელა საუკუნეობით მოხდა ასე დადაშორება, ხო? და აი აქამდე მივიღეთ. მე ეს ფილმი როდესაც ვუყურებდი, ფინაიდან ასე სხვა ქრისტიანი ხალხისგან მისტავლი ასეთი ხედვა, როგორ შეხედო, როგორ დისტანცია გავაკეთო ემოციური ფილმისგან, თავად მე ძალიან ემოციური ვარ, მაგრამ ეს ვისტავლე და ასე უკვე ჯანმრთელად შეხედავ და დაინახავ და დაშორებას მოახდენ ფილმთან, ხო? ამ ფილმს შეგვიძლია ჩვენ შევხედოთ სხვადასხვანაირად. პირველი ისე, რომ დაავადდა ოჯახის მამა, უვლის ერთ-ერთი შვილი, მამის დაავადება ლოგიკის დაქვეითება გონებას ხდება სამთავროს და ჯანმრთელ ადამიანის ოჯახში უკვე ძალიან უჭირთ მისი გაძლება, უკვე განწყობაზე მოქმედებს და საშიშროებაც იქნება, რომ კაცმა თავს რაიმე არ აუტეხოს. აი აქედან გამომდინარე ექიმიც ურჩევს ამ ადგილებ ისეთი საზოგადოება ექიმის ძალიან სჯერათ, ექიმს ახლა ქრისტიანული გაგებით ჩემი აზრით ექიმს უნდა დაუჯეროთ, გამოვიხენოთ, მაგრამ ექიმის კი არ მოვჯეროთ, ღმერთის მოვჯეროთ და ექიმი სამსახურში უნდა იყოს, ხო? ქიმიაც ახლა გამოვიყენოთ წამალი შეძლების აგვარად, ახლა თქვა ქიმიაზე ამდა ჩამოვეკიდოთ და მან უკვე პრობლემები დაიწყება, ხო? ეს არის ქრისტიანული მიდგომა. ეს არის რომ დაარბადა ვაჟოხის მამა და ვაი რასაც ყალა. ახლა მეორე არის რომ აი ნეთა მე ასე ვექცეოდი მამას, დედას რაღაცა და მიიღეთ, მოიხედავდოთ უკვე ლამაშად ყვით, ხო? რასაც მამა და დედა გააძლევს, აი სი იტყოს იმ შვილი თითქმის აი კარგი შვილიც კი ბოლომდე ვერასდროს ვერა უნაცხავს ეს არის ისე როგორი ჩეშმარიტება ძალიან უბრალო ამაზე ლექსებსა და იმასაც კი არ წერენ ისეთი როგორც აი ბავშვი რო ძუსწოს ეს რაღაცა ასეთი ლაგაგერიანი რაღაცა ძალიან იმას იწევს აი აღმოტებული ფრაზა მაგრამ ამაზე ხა პოემებს არ წერენ ხო უფრო რაღაც ფილოსოფიებზე წერენ ეს არის ნამდვილად ასე მაგრამ პრობლემა უკვე საინტერესო ხდება იქ როდესაც რატომ მოხდა აი ეს რისი ბრალია რომ თქვათ შობასა და შვილშორის ასეთი გაუცხოება მოხდა აი უკვე ძალიან საინტერესოა ჩემთვის და ჩემს პირად ცხოვრებაშიც ნამდვილად საინტერესოა რატომ მოხდა დაშორება რატომ მოხდა თქვათ აი ის რომ იმას რომ განადრებოდი ახლა გეგები ლაპარაკები მაგრამ აი მას უნდა ჩამოხდო რაღაცა რატომ მოხდა ხო ასე რატომ გადმოვიდი თქვათ დასავლეთში ну мамас მოყვება ხოლმე ხა მთელი რიგი კადრები რომელიც მე მახსენდება როგორ მე ვიყავი ძალიან აი სწორხაზოვანი მიყვარდა სამამულოდ ფეხსაცმელი და ასე ეს რაღაცა განსაკუთრებულად ხონა მე საკლასო ოთახში ჩამიტარებია ორად გაყოფილი ჯგუფი არ წავალ მე საზღვარგარეთ მიდგომს არა იმიტომ რომ უნდა იყო რაღაც შენი იმის ერთგული რაღაცა მოკლედ არ უნდა იყო არაგული წფელი რაღაცა კინოებს უყურე და ეხლა წახვიდე მაგრამ შეხედე მახსენდება კადრები რომ ახლა მე არ ვიცი იქ ვინ რას აბრალებს თქვათ მე რომ წამოვედი ხო რა თქმა უნდა ჩემი შობლები ჩემი ნათესავები აუცილებლად იყვნენ გულში მაინც ეკნებოდა და არ მეუბნება არც მაგრამ გულში აუცილებლად მე ვხვდები რომ აქვს რომ ოი როგორ წავიდა და რაღაცა და ანც ქართველები რო იყვნენ ვინ წაიყვანა იცით რა მე მახსოვს დედა ჩემი რომ მეტყოდა არა იმპორტნი საზღვარგარეთული არ ვარ გას ვეუბნები დამაცად ერა ჩამოწვე მინდოდა მესიამონა იმით არა ერთხელ მეტყოდა მერე სხვასთან მეტყოდა მერე მეზობლებში აი საზოგადოებასთან ერთად მეტყოდა ბოლოს ეტყოდა ხომ დაანებე თავი რა უნდა ამას იმპორტნი რა გიხარია უფრო იაფიენ მოკლედ ჩემი რაღაც პრინციპები მქონდა მოკლედ რას ვამბობ სკოლაში თიმაში ეს ნამდვილა ითესებოდა და ითესა ეს რომ საზოგადოებრივი კარგია და ის რომ აი საზოგადოებრივ ფილმებს უყურებთ ეს ყველაფერი პროპაგანდა იყო ხო ყველა ჩვენში და აი ესე მარტო მე დამაბრალო მარტო რაღაცა მოვლენებს დააბრალო არ არის ყველას გვაქვს ჩვენ ბრალი ამაში არ უარყოფ რომ შვილსა და მამას შორის როდესაც არის განხეთქილება ან აი უსიამოვნება ან თქვა აი აქ რაც არის პრობლემა ამ ფილმში რო ესეთი შეიცოდეთ მამა შეიცოდეთ კი ვიცი აქ მაგრამ ნახე ობიექტური რეალობა ისეთია რომ ოღონდ არ ხდება ეგ ხო შენ უფრო იმის იმში დავეწებოთ რამ გამოიწვია ეს აი ეს განხეთქილება რამ გამოიწვია ის რომ
აი ბიჭო ეჩხუბები დედას, შორდები დედას, ნერვებს გიშლის. აი ამატყოფი მამა, ვერაფრით უკვე აქ ნუ ამატყოფასთანაც ქონდა უკვე საკმეთ იმენცია და აქ უკვე დაამძაფრათ არ. აი რატო, რატომ რამ გამოიწვია ეს? რა რა არის რომ ერთ იმას არანაირად არ ახსენდება არც ერთ ოჯახისთვის? ბონუსაც ახლა სიმართლე ვთქვათ, აქ პრობლემა რა გადაიჭრა, რომ ფილმი ისე დამთავრდა და რეჟისორმა ისე დაამთავრა ფილმი, რომ ჩვენ დაგვითხოვა გახსნილი კითხვა საპასუხოდ და გადასაჭრელად ჩვენს იმას მომიანდო რას ინდისსა და ინტელექტს. რა გადაიჭრა იქ წამლებს ასმებს და საწყალი მაინც ტირის და არც ბედნიერება იქ და არც არაფერი. ერთი ახლა ადამიანი რა ის ფულს იღებს და იმიტომ არის მოდი ვთქვათ ის ეკიმი ისეთი გულკეთილი ხო ეს ხო აგაპე სიყვარულის გაგებით სიყვარული არც ერთს არ ქონდა ხო იქაც სიმბოლურად როგორია რომ აი პირველი კადრი რომ იხსნება იქაც კუპიდონი აი ეს სიყვარული აღვიძებს აი რაღაცა სიცივის გენიას რომელიც არ უნდა გამოძიოთ ამაცადეთ რა მოხუცი ვარ ეგეთია სიტყვები ეგ რაღაცნაირად არ ვიცი ხა რამდენად დავთვლი მანდი მაგრამ ეს ყველაფერი რატომ მოუხმე ამ ყველაფერს რომ რაცა კითხვა ნამდვილად ასია გარდა იმისა რომ შეგვიძლია ემოციებით შევიდეთ და ვიტიროთ რომ როგორ ემართება ადამიანს არის მეორე მხარეც რა არის მიზეზი ამისი ანალიზი და ძალიან კარგი გამოწვლილვით განხილვა ამისი, რომელიც უკვე შეიძლება არც მამას ისიამოვნოს, როცა საქმე საქმეზე მივა და არ ჩვენს, ხო? მარტო ქრისტიანები აკეთებენ ამას. თუ ჩვენ არ განვიხილეთ და თუ ჩვენ არ გავაკეთეთ ანალიზი, რატო დაგვემართა ეს? ყველაფერი რაც გვემართა, მე ისე მწამს როგორც ქრისტიანს, რომ რაც ხდება, ყველაფერს მიზეზი აქვს. ერთადერთი გამონაკლისი, როდესაც თქვა პავლე იყო იმაზე გემზე და იქ რაღაცა მოხდა, ნახეთ იმან რა გააკეთა, იმან საქმე გააკეთა ღვთის. სხვა ყველა შემთხვევაში უბრალო ელემენტარული რაც შეიძლება ადამიანს უნდა ჰქონდეს, ამაში შედის ურთიერთობებიც. ელემენტარული ოჯახის ურთიერთობებიც. ხოდე მე აი ასეთი კუთხით ვუყურებ აი ამ ფილმს. მე ვფიქრობ, აი ასეთი კუთხით უნდა და რეჟისორს ყოველ შემთხვევაში რაც ხელოვნებამ შექმნა აი ასე ეს დაგვიტოვა რომ ჩვენ ასეთი კუთხით შევხედოთ მშობლისა და შვილის ურთიერთობას და საერთოდ რაც ხდება და რა ქონდა აქამდე რომ რატო რა ვიმსახურებთ ახლა კარგ მშობლისა და მასწავლებლის ან მოწაფის ან უფროს უმცროსის არ ვიმსახურებთ ხო ნახეს ადამიანზე მოვედით რა არანაირ არც სამედიცინო სექტორში ყავს ღმერთი, ავტონომიურია ყველანაირი ფარმაცევტია, ავტონომიური ისეთი ღმერთისგან დამოუკიდებელი. ღმერთი თვითონ გასწავლის, თვითონ გიბიცკებს იმაში, ხო, ციგნში, ბიბლიაში, რომ გამოიკვლიე მეცნიერებაზე იკვლიე, თვითონ სამედიცინო გეუბნება ეზრაში ამგონი, რომ დიახ, რომ წამალი მიიღენ, უკვე უტყდეთ, ყველაფერს თვითონ გიღე, მაგრამ დამოუკიდებელი როცა ხდება და ავტონომიური, აი ეს უკვე დამღუპველია და აი ეს იწვევს კატასტროფებს. მე ვფიქრობ, აი ეს არის ჩვენები ამ თემში. ყოველ შემთხვევაში, ჩვენ ასე უნდა განვიხილოთ ქრისტიანული კუთხით ასე იხილება და ისე შეიძლება მართლაც არ ქონდა ეს მიზანი თავიდან იმის შექმნას. მადლობა, დავამთავრე. აჰა, კეთილი ხედავთ? ესე იგი, მე რომ ამრავლებენ მოტაცებას, კაი რამე გამიკეთე, კაი ხალხი მომიტაცებია რა, ნახე მომოტაცებული ხალხი რა ვარ, კანის წავლენ და შევაჯიბრებ იმ ხალხს იქ მათმადებელი ბოთე მრევლი რო ყავს მოგდალებს. ხო, კაი რაღაც ყოფილა, ხო მოусმენეთ, აი ვინც ახარ თქვენ, აი მოტაცებული ხალხი ლაპარაკობთ აქ. აი იმ საზღარმა რეზო ბაქრაძემ რომ მოიტაცა იმ სექტანტმა და სექტა რო შექმნა. ოხ, იმ რეზო ბაქრაძეს რა ვთხარით ჩვენ რა. ეს ისე ცოტა იმორდა. ხო, კიდე უნდა გამოთქვას ვინმე თავისი აზრი, რომ თავისი აზრით შეამოწმოს ლოგიკურად და აალაგოს და კიდე რაც შეავსოს. Ну, აკრაც ითქვა, რა თქმა უნდა, შეავსებთ იმას და მე მგონი იმდენი ფართო წარმოდგენა იქნება ფილმზე, რომ ვისაც არ უნახია, უკვე ზამზარეული იქნება მისთვის ეს ფილმი. თუმცა ახმა მაინც ინდივიდუალურია. მოდი ვთქვათ, რომ ხელნების ნაწარმოების ახმა არის ინდივიდუალური. ერთ ზოგადს კი ყველა თავს იყრის ერთ ზოგადში, მაგრამ ახმა კიდებულია ახმელზე, როგორ ამის ინტელექტუალური წვდომა, ტემპერამენტი, ემოცია და ლოგიკაში როგორ გადმოიცემა. ამით არის საინტერესო ხელნების შესახებ სხვადასხვა ადამიანების მოსმენა. ვიდრე მაგალითად რომელიმე ტექნიკური ინჟინერი, ერთ-ერთი ეს ზუსტი მეცნიერების ისა, ერთ-ერთი უნდა თქვან. პირდაპირ გაგებით ერთ-ერთი უნდა თქვან, ხო? და აქ არაფერი მიგრემებს არ აქვს საჭირო. აქ უკვე ხელნებაზე ლაპარაკი იდეების წარმოჩენა მხატვრულ ფორმაში. ეს არ არის დოკუმენტური ფილმი, ხომ? ეს არ არის დოკუმენტური ფილმი და არც სამედიცინო ფილმი არ არის. თემა ეგრეა. ფონად არის გამოყენებული ეგ, მაგრამ ეს სამედიცინო ფილმი არ არის, რომ აი ამ ტყუპებს მოუვარო და მაშინ ეს ხელოვნება კი აღარ იქნება. ეს არ იქნება ხელოვნება.
ეს იქნება ელემენტარული რაღაცა პროპაგანდა. მაგრამ ხელოვნებაში არის გაბნეული ყველაფერი და ამას უნდა ჩავავლოთ, გამიგეთ და რა ინფორმაცია არის მათ გადმოცემული შეუგნებლად თუ შეგნებულად ხელოვანი ინტუიციით უფრო სარგებლობს და მას ლოგიკა მიყვება და განათლებაც. თან ეს დრამატურგია ეს პიროვნება და დრამატურგია რა საკმაოდ ეს იყო უცნობი სფარდო საზოგადოებისათვის, მაგრამ ნახეთ მისმა დრამატურგიამ ნახეთ საფუძვლად ეს დაედო ამ ეს ამ ფილმს და წარდგენილი აგენ წვნარი სახეობების მეშვეობით ასე თუ ისე დაიმკვიდრა ადგილი და რაღაც გარკვეულად მოზარობაში მოიყვანს მაყურებელს ინტელექტუალურ მაყურებელს. ეს არ არის ფართო მასების ფილმი, ეს არის კამერული ფილმი, არის ფსიქოლოგიური ფილმია, დრამა, მაგრამ გეუბნებით არ არის სამედიცინო ფილმი, არ არის ავანტყოფზე, არ არის ავანტყოფის კარგად მოუაროთ არ მოუართ, ეს პლაკატი გამოდის, ესე კომუნისტები იღებდნენ ფილმებს, ხო? არა, ბრიტანული სკოლა არის და რა თქმა უნდა მუსიკას დიდი მნიშვნელობა აქვს, აკრო ითქვა მუსიკა იცით რომ დასავლეთის კინემატოგრაფიაში ესე უპრაკონოთ მუსიკას არავინ არ ადებს, რუსულ სერიალებში რო არის, ვერ გაიგებს სერიოზულ ფილმზე მუსიკა არის ასკინკილა. ხო და ვერ გაიგებ რისთვის არის. თითქოს რაღაცა ოღონდ ხმაური იყოს და დაადებენ. არა, აქ მუსიკა ხსნის ფილმის იდეას. პერსონაჟები ხასიათებს ხსნიან და საბოლოო ჯამში რაღაც გარკვეულ მხატვრულ აზრს გვთავაზობენ ჩვენ მაყურებელს, რომ მოახდინოს ჩვენში ან კათარზისი, ესე იგი, ყველა ვარიანტში, აი დავაფიქროს და გვააზროს. თუ ახლა ძალიან სტერეოტიპულად მიუდგებით ამას, რომ ეს არის ძალიან ვიწრო იმით გადაღებით, რომ მოუვაროთ მამეს ხლა. მე მგონი ამისთვის არ ღირთ არც ნაწარმოების გადაღება არაფერი. ან ის ინსტინქტებში ყველას აქვს, მშობლის მოვლა, როცა შენ ოჯახში ცხოვრობს და თუ შესაძლებლობა გაქვს და ფული გაქვს, რა თქმა უნდა დაუქირავებ ყველაზე კაი პიროვნებას. მაგრამ ფილმი ხო ამაზე არ არის. ზოგადია სათაური, აქ ითქვა ინფორმაცია. მამა. ეს არ არის კონკრეტული ერთი პიროვნება გვარი და სახელი. ჯუმბერ შაქარაშვილი მამა. არ არის, ხო? ზოგადია ძეც ინგლისური სიტყვაც განიმარტა. გამიგეთ და აი რაღაცა უფრო მეტი ინფორმაცია შეიცავს. ხდებით რა თქმა უნდა, არის ინფორმაცია, რომელიც მოძრაობაში უნდა მოიყვანოს ჩემი ინტელექტი და სწორედ ამას ვაკეთებთ ხოლმე, ხო? რომ თითქოს ერთი შეხედვით მოსაწყენი ფილმი. ისე დამიჯერეთ ამას მასა ვერ გაუძლებს ამ ფილმს. ამ ფილმით მოწდება ადამიანის ინტელექტუალური დონე. ხოლმე მაიაწყნელზე გაზრდილი ვიროვნება და გვადები გვაზე ამას ვერ უყურებს რა. ფილმი არის მოსასმენი. ნაკლებად სანახავი. ნუ ახლა ეკრანიზირებულია, ესეც უნდა ნახოთ. ესე არ გამიგო რადიოდადგმა არ არის, მაგრამ ძირითადად არის დიალოგები. ხო, იმიტომ რომ PPS-ის დრამატურგიის ინსცენირება და დამატებითი საშუალებებიც აქვს, სიმბოლოებიც ნამდვილად არის. ყველაფერი სიმბოლოა. აი ყველაფერი, მითოსი, ის ბაროკალური მუსიკა, საათი, დროთა კავშირის დარღვევა, დროის სიმბოლო არის, ხო? ცოდვად დაცემის შედეგად საათი ეს კატასტროფა არის. რა საშინელი მდგომარეობაში არის სახელი ენტონი, ესეც სიმბოლურია. არ ქვია მაგას რომელღაცა, თქვა ჯუმბერი, შეხუშელიყო ჯუმბერა და ერქვა რა შეიძლება, ენტონი. და წმინდა ანტონი ვიცით ჩვენ კათოლიკური მასში არის ესეთი სახელები, ბევრი შეგხვდება. ხო, ასევე ლორა და ისინი სახელებს რო გავყვებით და საბოლოოდში მივიღეთ ჩვენ ხატრული ნაწარმოები, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას ადამიანის ყოფაზე, ეგზისტენციაზე და ჩაგვაფიქრებს. და თეოლოგიის დონეზეც ავდივართ. და რა არის დასმული კითხვა, ეს ხო არ არის მათემატიკა? და ეს არის სწორედ თუ ამა გადაგუჭირა ყველაფერი, ჩვენ რაღაც გვექნება მაყურებელი სალაპარაკო და არც უნდა დაეხურა ისე საბჭოთა კავშირში იყო ფილმი იწყება მთავრდება ჰეპი არა არაფერს არ დაგიტოვებენ რა გასაანალიზებელს სამხრეთ ამერიკული სერიალებიც და რუსული სერიალებიც იწყება მთავრდება მნიშვნელობა არ აქვს რატო უნდა დაიტანჯო 100 სერია ნახე პირველი და ნახე ბოლო სერია და ყველაფერი ცნობილია იმ ბოლო სერიიდან გაიგე ყველაფერს ზე არაფერს არ გიტოვებენ სააზროვნოს ისთვის არის გადაღებული მე არის ეს არის ბალასტი მაგრამ აი ეს უკვე ხელოვნების ნაწარმოებია. აი ხელოვნების, რომელიც იდეების გამოტანა არის მხატვრულ ფორმებში და კინოს ენაზე ჩაგვაფიქრებს. კინოს საშუალებასაც შეუძლია და ახლა ის აქშენი, აი გმირები რო ჩხუბობენ ფილმში და არაფლის მომცემი სიგალის ფილმები, არაფლის მომცემის, ბევრი ვინახე, ეს არაფერი არ არის, მასებზე არის. ჰიპერ ადამიანების არმოჩენა, ვითომ შუ ესე იყოს ბახი, ბუხი, თოფები. ამას აზრები არ ჭირდება. ხო და აი ეს უკვე სხვა რამეა დრამა. ხდებით და ბევრისთვის ეს მის ეს არ არის ჰალარო ფილმი. ა ფილმი შემოსავალი არ იქნება, მას თუ არა ოსკარირებული ეს მსახიობები, ორივე ოსკარირებული არის სხვადასხვა დროს და ეხლა ამ ენტონი ჰოპკინსმა მიიღო ოსკარი საუკეთესო როლის შემსრულებელმა და მართლაც ამ თავი წინვალედ გაართვა ამ თავის ამოცანს, თვითონ მთელი ღერძია ესა, ამას მეყავს ფილმი. ეს არის. დანარჩენები ამასთან დამოკიდებულებაში ხასიათის გახსნას ემსახურება, მაგრამ ფილმი ამაზეა გადაღებული, მაგრამ არა ამ კონკრეტულ მამაზე.
ეს მამა ეს არ არის. მამა ამაში არ ვეცებოთ. მამა მათ კადრს მიღმა არის. გამიგეთა? ბუნებრივი რომ ეს ანგლოსაქსურ სივრცეში არის გადაღებული. და მოგეხსენება დიდი მნიშვნელობა აქვს რელიგიურ ფონს, რომელიც აქ არჩანს, ხომ? ოფა ცხოვრებაში ვიცახი. არ არსებობს ქვეყანა რელიგიური ფონი არ გააჩნდეს. ეს ამერიკა იქნება, კანადა თუ საქართველოს საერთოდ ფონი კი არა, ყველაფერი არის რელიგიური მათ. რელიგიური ადამიანები დადიან ჯოხებით და რა ვიცი, კომბლებით. მაგრამ აი ევროპაში ეს ფონი არის და ხელოვანი ყოველთვის ხოიცით რა რაღაც აწუხებს მას. ეხლა აკითხვა როგორ შეიძლება ამ ფილმის და მასა როგორ გაიგე. საინტერესო არის მასა. ეხლა ჩვენ რაც განვიხილეთ ეს ჩვენი უფრო ინტელექტუალური იმის დემონსტრება იყო. აი მასას ინტელექტი ნაკლები რო აქვს ხო? შედარებით მასა და ხალხი განვარჩიოთ, როგორც იასპერსი არჩევდა. მას ამას რო დაინახავს, ემოციით შედის მასა და პირდაპირ მიიღებს როგორც აი ესეთი პროპაგანდას. აქვს თუ არა ფილმს პროპაგანდის დანიშნულება? ისე პროპაგანდის ბარში არც ერთი ფილმი არ არის რო იცოდეთ. მაგრამ საბჭოთა კავშირში ზედმეტად პროპაგანდული იყო. პროპაგანდა პროპაგანდისთვის იყო, ეს თვითმიზანი იყო. ყველა ფილმებში პროპაგანდისა მარცვალი არის. ამაშიდაც არის ამ ფილმში. აი ჰუმანიზმი. ჰუმანიზმი ღმერთი რო დაკარგულია. ნიცშესის რო შესრულდა, ღმერთი მკვდარია. მეოც საუკუნე დაიწყო იმით რომ ღმერთი მოკვდა. ნიჰილიზმია კარზე მომდგარი. ყველაზე შემზარავი სტუმარი ეს არის ნიჰილიზმი. არ არის ესე კარებს აგაგმს დაირღვა ყველანაირი რაღაცა მორალური ნორმები. არ არის ერთიანი აბსოლუტური ჭეშმარიტება, რომელიც ყველასთვის სავალდებულო. შემოვიდა რელატივიზმი. მორალში, ყველაფერში. ზუსტად აქ ვცხოვრობთ ჩვენ ეს 60-იანი წლებიდან იწყება. 60-იანი წლები, რომელიც გააზრებულია ვიდრე 2020 წლამდე, ეს უნდა იცოდეთ რას ნიშნავს. რამდენჯერ შეიქმნა ეს ჰუმანიზმის манифеსტები 1, 2, 3. შესაბამისად, როცა ამა თუ იმ ქვეყანაში ვცხოვრობს ადამიანი და მას ნიჭი აქვს წერისა და სატკივარი და მწერალი რო წერს, რაღაც აწუხებს, ისევე როგორც მოლაპარაკეთს რაღაც. ახლა თქვენ ალაპარაკეთ განაიძულებით არამედ ზემოქმედება მოახდენა ფილმა და აგალაპარაკათ. ხედავთ? ასევე მწერალი. წერს რომ რაღაცა აწუხებს, ადგებს და იმას გადმოცემს, გამიგეთ, თავის ფორმას მისცემს თან ნიჭია ქამის. ხო, ეჩეულებრივ ადამიანს არაჩერებს არაფერი, როცა ზემოქმედება რაღაცან ამბავი რაღაც ტელევიზიიდან რაღაცას გაიგებს და ისე დაიმუხტება, რომ ამის დემონსტრებას ლოგური ოპერაციის მეშვეობით ახთენს. ესეთი ადამიანი. აი ამ ფილმში ახლა მასა როგორ დაინახავთ, იცით? და ამ ხრივ ნახეთ, რატომ მისცეს ამას? ფილმი საუკეთესო ფილმის ოსკარი არ მიუცია თამაშისთვის. მაგრამ ახლა ფილმი მიყავს მთლიანად მსახიობებს, ხო? განსაკუთრებით ამას. შესაბამისად უკვე შეიძლება ჩაითვალოს ერთ საუკეთესო ფილმად. ეს და არა ის, რომელიც საუკეთესო ფილმად ჩაითვალა ჩინელი რეჟისორი. თუმცა ხა ისეც არ არის ხელი წამოსაკრავი. ისაც გარკვეული, სახით გარკვეული პროპაგანდის შემცველი არის და მასას რაღაც ინფორმაციას აწვდის. ინტელექტუალურ ადამიანები ხوارიან დედამიწაზე. იმისთვისაც არც არის საჭირო. და რა მაგალითად როგორი რა ინფორმაცია მასობრივი აქვს და რას განიცდის თქვა დრამატურგი და იგივე სცენარისტი, რომელიც ამავე დროს თვითონ არის რეჟისორი. დიდი ამბავი არ ჭირდება ამის გადაღებას. თავარი კაი ოპერატორი, კომპოზიტორი, რომელიც მოძებნის მუსიკას და თავადაც განათლებული უნდა იყოს დრამატურგი, ხო, რომ მთლიანად შეკარა ფილმი და მოგვაწოდა. თავდება ფილმი ისე რომ იცი არის ცოტა უკმაყოფილო რჩები. ხო, რაღაცნაირი განცდას დაგიტოვებს. თუ განცდით შედიხართ, განცდას დაგიტოვებს, ძალიან შეგაშინებს. შეგაშინებს და აგამოძრავებს. შეგაშინებს, გამიგე, ეს იქნება შვილი იქნება, ეს მოხვა იმენჯმენტს მოხუცდების. თუ ასე შევხედავთ პირდაპირ ფილმს, ეს დაბალი დონის ფილმი არის, რომ სამედიცინო მოუარო და არა, აქ ცოტა უფრო მაღალი რანგიდან უნდა შევიდეთ და დავინახოთ და სათაურშივე ფილმი განცხადებულია. სად არის მამა? ამან ყופי мама, ესე ფილმი რო ყופיლიყო ემპირიულ მამაზე, გვიჩვენებდა რეჟისორი უკვე მამის მთელ შემოქმედებას, ცხოვრებას, როგორი мама ბავშვობიდან, როგორ დაიბადა, მე ოჯახი როგორ შექმნა, არა, გვაჩვენებს ერთ გარკვეულ მომენტს და ქვია мама. არა, უყურებთ ასე პირდაპირ мама, აი ეს мама, ენტონი, мама. მოხუცი 80 წლამდე, ხო? გონებას სუსტი, სხვადასხვაურის დაავადება სიმბოლურია, დემენცია სიმბოლურია. მეტომ გითხარით, ეს არის სამედიცინო ფილმი. ეს არის ფილმი პროპაგანდა. და თუ არის რაღაცა მსოფლმხედველობის გარკვეული ჩარჩოებში მოქცეული, მაშინ ესეც უნდა გავიგოთ ფილმიდან, რას ხადაგებს ეს. ხო და რამდენად სწორია. იმიტომ რომ ეს რო სწორი იყოს, ესეთი დასასრული ფილმს არ ექნება, როგორიც აქვს. ესე იგი, რეჟისორს და ავტორს ამ პიესისას არ იღებს მოცემულობას, თქვათ, ჰუმანიზმი, რომელიც ახლა არის. იმიტომ რომ ფილმი არ შეიძლება ეს დამთავროს. და საწაკვეთილია რა, მოხუცე, პტერის ბავშვით, ეს პატარა ბავშვობას უბრუნდება ეს, აი, ყველასგან მიტოვებულია იგი აბსოლუტურად. მართალია, არაფერი არ აკლია.
სახელმწიფო ზრუნავს თუ არ ეკამა თავისი შვილი ზრუნავს ამაზე. არ შეგეცოდება ეკონომიკური გაგებით. საჭმელიც აქ ყველაფერი აქვს და გადაყოლილი არიან ისეთ დაწესებულებაში არის მოთავსებული, რომ მას ზრუნელობას ვინ დააყლებს, დაიხსნებიან სამსახურიდან მართლაც თავისი პროფესიონალები უليان ამას და ახლა სიძულვილით კი არა რაღაცა პროფესია აერჩია ქალმა იქ სამსახური და ამაში ხელფასი აქვს, იგი დარწმუნებული იყავით, რომ წინველეთ ასრულებს ამას. ბიოლოგიური დედა თუ არ არის, ზრუნველია ძალიან კარგი. როგორც დაუშვა ჩვენი ბევრი ხალი გარეთ ულის მოხუც და ძალიანაც ზრუნავს მას. შინაგანი თვისება არის ეს. და ფილმში სწორედ პროფესიის პროპაგანდა არ არის, რომ წავიდეთ სამუშაოზე ამაზე. არ არის პროპაგანდა იმისა, შვილებო შეიყვარეთ მშობლები. ეს მაშინ სისულე გამოდის, პროპაგანდისტული იქნება კიდე გეუბნებით. აი მაშინ რასი ეს? და აქ ფაქტურად ინფორმაცია გააჟღერეთ, ხო? დიამეტრალურად არავინ არავის ვერ არ ვეწინა აღდეგებით აქ ჩვენ. პირიქით, აქმის პროცესში ხდება ადამიანის ახაც თავისებური შთაბეჭდილების გაზიარება. აი შთაიბეჭდა, რა შთაიბეჭდა? როგორ დაალაგებ ამას? დაალაგებასაც ჭირდება ხო გარკვეული ლოგიკური რაღაც ოპერაციის, რომ მე გამაგებინო ესა და ცოტა შეუმჩნეველი შემამჩნევინო იქა. თქვათ მუსიკაზე გავამახვილო ყურადღება. რატომ გამოიყენა ეს მუსიკა და არ გამოიყენა მაგალითად დიპლეპიტო? ხო შეიძლება ეს ქართული დიპლეპიტო დაგვედო ხო ამაგალითად? ბიჭო იქნებ papa იყოს შენი. ჩართეთ აბა ეს წარმოიდგინეთ. ყველაფერი კარგად არის ხო ეს? ან დაუშვათ ბიტლსების მუსიკა რო დაგვედოთ. შეიძლება ავანგარდისტულადაც გადაიღოს, პაროდირებულადაც შეიძლება ეს თემა გადაიღოთ, აქ შეიძლება ეს შემოვიტანოთ, მაგრამ ხელოვნება რაღაცის მაინც თქმა არის და გამოთქმის საშუალებაა და ყოველთვის იგი ოპერირებს და გადმოცემს ამას სიმბოლო ნიშნების მეშვეობით, განსაკუთრებით კინოში, ფერწერაში. კომპიუტერებზე, მწერლობაში, ასე თუ შე მაინც მწერალიც მონაწილეობს თავისი განსჯებით და მთელ რიგი მაინც აგვიშლის ხომ? ამავე დროს აქვს მაგათაც სიმბოლოები. მაგრამ მონაწილეობს თვითონაც. აქ კიდე ახლა აქ მსახიობმანო წარმოაჩინოს ყველაფერი, ხო ტექსტის აღქმა, ფსიქოლოგიური განწყობა, მართლა დაგვაჯეროს იმ მდგომარეობაში, როგორც არის დემენცია, გონება სუსტობა. ისე უღმერთო ადამიანი ხო იცით, ყველა გონება სუსტია, ხო? ვერტი ვისაც არა, ის დამიჯერეთ ყველა გონება სუსტია და იგავებში სამი კატეგორიის ადამიანები ერთ-ერთი არის ბრიყვს, სწორედ ამას ეწოდება. აი იქაც ეგეთ ტერმინი, უბრალოდ სამედიცინო შეცვლილია ცოტა სხვა ებრაული ტერმინი თიგა, ხო? მაგრამ მოხსენებულია, რომ ღმერთს დაშორებული ადამიანი არის ბრიყვი. რა აზრია ახლა შენ აქ მიწაზე რაღაცას აშენებ და რა აზრია ამის აშენებას, ხო? ამას იესოც გვეუბნება თავის ეთემი მათეს სახარებს გახსოვდეთ, აი შენებლებზე, გონიერზე და უგონო შენებლებზე, ხო? სადა შენებს სახს? რა აზრია ამს? აი აქ მუღმერთო, თუ ღმერთი არ არის სახს რატო აშენებ? თუ ღმერთი შენთან არ არის, რა აზრია აქ შენებლობას? ამას უკვე ფსალმუნში ვკითხულობთ, ხო? 121 ფსალმუნი თუ არ მეშლება. ასე რომ აი ამ ხატრული ნაწარმოების აღქმა დამოკიდებულია ჩვენს, თქვათ, გარკვეულ წმენაზე, მაგრამ არა სახელმწიფო წმენაზე, არა კოლექტიურ წმენაზე, არამედ ინდივიდუალურზე, ღმერთთან მიმართებაში და სწორედ ის დაგვანახებს რა არის, როგორ არის რა. და მართლაც რასაც უდავი ადამიანი. ეხლა თუ ღმერთი არ აწამს ადამიანს და ისე უყურებს, ეს ფილმი ძალიან ცუდად იმოქმედებს რა. იმიტომ რომ ეს ადამიანის სიცოცხლე ეს არის. ხო, ეს რა დასასრულია. ა ტირილით რაღაც, აი ბავშვი, აი დამახინჯებული ბავშვი, ბავშვი იმით არის მიმზიდველი, პატარა არის, შემოდის ცხოვრებაში და მისი ტირილი ნერვებს არ გვიშლის. მისი ჭირვეულობა ნერვებს არ გვიშლის, ვეფერებით, ავიტაცებით, კოცნით, მაგრამ კაცი რომელიც უკვე ხუცებული ასაკში შევიდა და ის უკვე ტირის, შემზარავია. შემზარავია მოხუცებული ტირილი რო იცოდეთ. რაღაცნაირად გულს გიკლავს ისიც ამი რო ჩამოს. ბევრი მოხუცებული ატირებულა, ძალიან ბევრი. ზოგი სიკვდილის წინ, მაგრამ სტოიკოსები სწორედ ამის გადატანას ემსახურებდა სტოიციზმის ფილოსოფია, როგორ შეხვდეთ სიკვდილს, ემზადეთ სიკვდილისათვის. ახლა სტოიციზმი, მაინც სტოიციზმის მიმდევრები მას ეხვთებოდნენ. ხო, ჯერ ციბერემდე არც მიდიოდა ადამიანი რატომ უნდა იყოს ხვალზე დამოკიდებული და თავს იკლავდნენ. იმიტომ რომ სტოიციზმი ამართლებდა თავის სუიციდს, ამართლებდა. არ იყო იქ ცოდვის შემეცნება და ცოდვად თარგმნილებოდა სუიციდი თავის მოკლა, ესე იგი. და შესაბამისად იქ სწავლობდნენ ამას, რომ გაგვეძლო ცხოვრების გაჭირვებისათვის ამა თუ იმ სიტუაციაში და არ შეშვენოდა ვაშკაცა ანცნევლი ანტირილი ამდაგვარი რაღაცები და ვაშკაცურად უნდა შეხვედროდა ბრძოლაში სიკტილსაც და დაავადებაშიდაც არავის დამოკიდებული არ უნდა ყოფილიყო და როცა დაავადდები დამოკიდებულება შენი რო აღმოჩნდება ეს შენ შეურაცხყოფა და თავი უნდა მოეკლა. ამას ამართლებდა ეგ ფილოსოფია, მაგრამ ქრისტიანობა ცოტა სხვა რაღაცა არის.
და სხვა რაღაცა კი არა, მაგარი რაღაცა არის. ორი და ჭეშმარიტი არის. ქრისტიანობის სწორედ ადამიანის ბოლო ეს არის, რაც ეკლესიასთან აქ წაკითხული იქნა ბოლო თავი გახსოვთ ხო, მე თვითონ თავის ბოლო ძალიან მეტაფორულ სიმბოლურად აღწერილი ადამიანის ენტროპია და ხრწნათობა. ყველა ორგანო რა კარგად იყო დახაზა. წანადვილი საქმელია რომ რაზია ქლაპარაკი ხო აი თქვა რა კარგად არის აი თვალების სიმბოლო მეტაფორა კბილების მე ყურების რა ფანჯრები და რა დაიხშო ძალიან ზუსტად არის აი მას ადამიანი როგორ დაწერთ არ გამაქიშოთ რა ანუ ფილმის დასასრული ძალიან დამაფიქრებელი არის ეს არის ჩვენი ბოლო მხოლოდ მიწიერი და თუ ამას არ ახლავს აი мама ცხოვრებაში რომელიც აუცილებელი ხო ესე ხო მთავარი მოცო мамаო ჩვენო რომელიც ხარ სათაშინა ესო მოასალა ასე აი ესე ხო მამაში მოაზრობელი სამების ერთ-ერთი ჰიპოსტაზი გამომცხიდველი და ესეც გაუგებარი და უცნაური ემპირიული ტვინისათვის როგორ შეიძლება სიღმერთმა მიატოვა თავის ადგილი იქცა ძეთ მერეს რო დაეცა რატო არ იცის თუ იცის და რატო არ იცის როდის უნდა მოვიდეს მთელი აიმებზე გამათობენ თითქოს ახლა ადამიანს რამის ახსნა განმარტება შეიძლება ხო ჩვენ როგორ ერთის იმედი არ გქონდეს ერთ წუთში შეიძლება ჩვენ გავხდეთ გონება სუსტი ჯერისადაც ღმერთთან მიმართებაში აბსოლუტურად ყველა გონება სუსტი არის. საად ღმერთი და სადის. აი ბრძენებს ხო იცით როგორ შეიპყრობს თავის ცნობიერებაში ღმერთიო. ხო გახსოვთ ხომ? იობი და მეორე გამეორება ახალ აღთქმაში პავლესთან. ასე რომ აი ეს გონება სისუსტეობა და ახლა ჩვენ რომ ყელყელაობთ ჩვენი გარეგნობით, ჩვენი სილამაზით, ხო ესეა ხო ტრაბახობენ ადამიანები თავიანთი ნიჭით, თავიანთი პროფესიით და აი როგორ იქებენ და იქებენ თავს. შენ საინტერესოა ბოლოში, აი ბოლოში ვინახარ. აი რატომ არის ნახეთ საიდან იწყება ფილმი? წინა პლანზე არის მოხუცებული კაცი. და მთელი ფილმი ამაზეა. რატომ? რატომ რაში გვაინტერესებს ამის მოხუცებულობა? არჯობდეს 40 წელს ასაკში ოჯახს რო ეკიდება, ცოლი რო ყავს, შვილი, ეს მაჩვენე რა. რასაც აინტერესთა მოხუცებულობით ეს ხო? ერთი შეხედვით თითქოს ხომ არის ესეთი რამე, რომ ეს არის ჰუმანიზ რაც ნატალიამაც თქვა რომ ასე გაიგებს მასა რომ იცი რა არის ცხოვრების სიდუხჭირის გამო და ცხოვრების ეკონომიკური მდგომარეობა გვაიძულებს ჩვენ თანამედროვე ცხოვრება ასეთია რომ ვერ დაუჯდება შვილი ახლა მამას და ვერ დაუწყებს რაღაც იმას და ამისთვის არის დაწესებულება შესაბამისი თანხები არის ამისი გადავიყვანოთ იქ და კარგად იქნება ვინ მოუაროს აბა სამსახურში ხარ პირად ცხოვრებაც ხო გინდა აი თუ მორალით შევალთ ახლა სოციალური მორალით აქ თელი რიგი დაიწყება ამიტომ თუ უფრო მაღალ ინფორმაციის შემცველია ფილმი, სწორედ ამას ჩავეჭიდოთ. და ნუ დავრჩებით მორალის დონეს, ხო? ძალიან მოკლედ შევეცდები რომ გადმოგცეთ, უბრალოდ დავაფიქსიროთ ჩემი აზრი. ეხლა შეიძლება ძალიან ცივსისხლიანად არა ქრისტიანად მოგეჩვენოთ, მაგრამ მე არ დამრჩა, ასე ვთქვათ, ესეთი თანად გრძნობის შეგრძნება, ანუ თვითონ თავარი გმირის შეცრულებელი ადამიანის მიმართ, იმის გამო რომ დემენციით იყო დაავადებული, მე უფრო სხვა რაღაცამ დამწყვიტა გული და ეს დასახელებაც არ ჭირდება რა დამწყვიტავდა გულს, ეს არის ის რომ მან თელი თავისი ახალგაზრდობა გაატარა ისე ქრისტეს გარეშე და ეხლა უკვე დემენციით დაავადებული ადამიანი, როდესაც ჯანსაღი არ იღებს ქრისტეს, ფაქტიურად შანსი მას ამოწურული აქვს რომ მიიღოს ქრისტე. ეს რაც შეეხება ჩემს შეგრძნებას. მინდა სათაურიდან დავიწყო, სათაური ეს мама თვითონ იყო განსაზღვრული არტიკლით დაწერილი კონკრეტულ мамაზე მიუთითა და მე ასე დავინახე. მაგრამ ჩემთვის მაგალითად უფრო მისაღები იქნებოდა უბრალოდ ენტონი რომ დაერქმიათ ფილმისთვის. თუ რა თქმა უნდა იმ мамაში ღმერთი არ იგულისხმება. და თუ იგულისხმება ენტონი, მაშინ პირდაპირ ენტონი დაექმნათ ფილმზე, ჩემთვის უფრო მისაღები იქნებოდა, თუმცა ამ სათაურში არის გასაღები, რომელიც ჩემთვის ამოხსნა სულ ბოლო ხეებზე გაჩერებულმა კადრმა. ეხლა ამ სიტყვაში ეს მთავარი გმირი ენტონი იგულისხმება, მიგვანიშნებს რომ ამ კაცია ფილმი და დიდი ვერაფერი სათაურია, იმიტომ რომ ამ ფილმში არ არის ისეთი რამ, რაც მამის ინსტიტუტს ან ავად ან კარგად წინ წამოსწევდა და არც ის არისო რაღაც განსაკუთრებული მოვლენა, რომ შვილი მამის მიმართ იჩენს ასეთ განსაკუთრებულ მოვლას. ეს არისო განსაკუთრებული, ეს ყველა შვილის ინსტინქტი ჩადებული აქვს, გამონაკლისებიც არსებობს რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვეულებრივი მოვლენა არის.
ძალიან ხშირია შემთხვევა, ძალიან ცუდი მშობელი ყავთ, მაგრამ ისეთია ინსტინქტი ჩადებული მშობლის მიმართ სიყვარული, რომ აი ამ ცუდ მშობელსაც არაჩვეულებრივად უვლიან ხოლმე შვილები. არც ის მგონია, რომ ფილმი იმიტომ გადაიღეს, რომ შევიდეთ დემენციით დაავადებული ადამიანების მდგომარეობაში, ან კიდე იმათ მდგომარეობაში, ვინც ასეთების ჭირის უფალი არის. არ ვფიქრობ, რომ ასე მარტივად არის საქმე, იმიტომ რომ ეს დაავადება, რომელსაც ადგილი აქვს ფილმში, როგორც ვიცით, ეს არის მოხუცების დაავადება. ეს მამას რო ქონდა, მამაჩემს რო ქონდა რაღაც პრობლემები გონებრივი, მაშინ გავეცანი ამ დემენციას, ალცჰეიმერს, აი მაშინ მომიწია გაცნობა ამ დაავადებისა და ფაქტიურად აქ მინიშნება არის სიბერეზე და ეს სიტყვაც არის ერთ-ერთი გასაღები ამ ფილმისა. აქ იყო ესეთი ფაქტი, როდესაც ანს გაუვარდება ჭექა ხელიდან და ნამსხვრევად იქცევა და მე კრიფავს იატაკიდან ამ ნამსხვრევებს. და ეს ჩვენთვის იმის მანიშნებელია, რომ ფილმის რეჟისორს სურს, რომ მიაწოდოს თავის მაყურებელს, რომ ცხოვრება არის მყიფე, მსხვრევადი არის და თუ რამის პროპაგანდა შეიძლება ამ ფილმში იყოს, ეს არის პროპაგანდა იმისა, რომ სანამ ახალგაზრდა ხარ, სანამ ცოცხალი ხარ და ჯანმრთელი ხარ, გაიხარო და დატკბე სიცოცხლით. მე ასე დავინახე. და რამ მიმიყვანა ამაზრამდე? შემიცადე, მიუხედავად ძალიან ძალიან ძვირი ინფორმაციისა, მთავარი გმირის შესახებ, ვიცით, რომ ის ინჟინერი იყო, შემეცადე ამომეხსნა ჩემი გონებრივი შესაძლებლობებით, თუ შეძლებდი რა თქმა უნდა, თუ როგორი იყო ეს მთავარი გმირი. ის იმეორებს ხშირად, რომ მე ძალიან ჭკვიანი ვარ. ის აგრეთვე ხას უსვამს იმას, რომ მისი ცოლი უტვინო იყო და მისი ქალიშვილი გავს მის ცოლს. ეხლა ვერაფრით ვერ დავიჯერებ იმას, რომ ძალიან ჭკვიანმა კაცმა მოიყვანა ძალიან უტვინო ცოლი და გააჩინა მასთან ორი გოგონა. ეს ჩემთვის იმის მანიშნებელი იყო, რომ ეს კაცი რახან ინჟინერია, ამან გამიყვანა, ეხლა გაგიკვირდება შეიძლება, მაგრამ მომაგონა ჰომო ფაბერი, წარმოებელი ადამიანი, რომელიც პირდაპირ ეს ორიენტირებულია ამ ტექნოლოგიებზე, გამოკვლევებზე, მეცნიერებაზე და დანარჩენი რაც სამყაროში ხდება ეს გრძნობები მას არ აინტერესებს. და ჩვენ ისიც ძალიან კარგად ვახსოვს, როდესაც ის დაშორდა ხანას თავის შეყვარებულს, მას ეს არც დიდად არ განუცდია, იმიტომ რომ ის ადამიანი იყო ხელოვნებად მცოდნე და ამიტომ ამათი ინტერესები საერთოდ არ ემთხვეოდა ერთმანეთს, იმას ხელოვნების გარეშე არ შეეძლო, ამას თავისი წარმოების გარეშე არ შეეძლო და ინჟინერიის გარეშე არ შეეძლო, ამიტომ ძალიან ადვილად დაშორდნენ ერთმანეთს. და ეს ენტონიც, როგორც ხედავთ, სულაც არ განიცდის დაუშვათ ის ცოლი, რომ ის გვერდით არ არის ამჟამად. კიდე მივაქციე ყურადღება, რა მომაგონა ჰომო ფაბერი, ამასაც ლტოლვა აქვს იმისკენ, რომ მარტო იყოს, არ უნდა ადამიანებთან კონტაქტი. ჩვენ გვახსოვს დასაწყისშიც, ხო, მე ჩემ თავს უზრუნველყო, მე არ ჭირდება მოვლელი და საერთოდ ეხა ფრაზა მახსენდება ჰომო ფაბერიდან, იმასაც არ წამდა ღმერთი, მარტო იყო, თავის ღმერთი თვითონ იყო და თუ სწორად მახსოვს ესეთი სიტყვებით წამოსა მას, რომ მე ღმერთი არ ჭირდება იმისთვის, რასაც პატარა მათემატიკური ოპერაციით დაუტკიცებ ჩემ თავსო. ამიტომ აი ესე, მაგრამ ეხლა კიდე რატომ ქონდა ასოციაცია ამ მაქს ფრიშის ნაწარმოებთან, ადამიანის ცხოვრებაში როგორც არ უნდა ღმერთი იყოს განდევნილი და თავის უფალი თვითონ იყოს და სხვა რაღაცის წამდეს, მაინც დგება მის ცხოვრებაში ისეთი მომენტი, რომ ბოლოს მაინც იმ გრძნობებს მიაკითხავს, ღმერთს მოიკითხავს, მაინც რაღაცნაირად დაეშვება იმ ადამიანურ სიბრტყეზე, საიდანაც ესე მაღლა იყო აფრენილი. იმ შემთხვევაში, ჰომო ფაბერის შემთხვევაში, იქ ის სიყვარულს შეხვდა და იმან შემოატრიალა ეს კაცი. აქ კიდევ ვფიქრობ, მიზეზი უნდა ყოფილიყო ამ კაცის შემოტრიალებისა მისი ქალიშვილის გარდაცვალება. მან ესეც სიტყვებიც ახსენა, რამდენად დაეჯერება დემენციან ადამიანს, არ იცი, რამოდენიმე თვეაო არ მინახავსო. შეიძლება რამოდენიმე წელიც იყო გასული, არ ვიცი, მაგრამ ფიქრობ, აი ეს შემთხვევა იყო მიზეზი იმისა, რომ ეს კაცი შემოგრუნებულიყო თავისი ჰომო ფაბერობიდან სამყაროსკენ და ამას მერე უკვე გარკვეული რეაქციები მოყვა მის ორგანიზმში, როგორც უკვე ნახსენები იყო, შეიძლება იმ დემენციის ერთ-ერთი მიზეზიც ის ტრავმა იყო, რაც შვილის გარდაცვალებით ჰქონდა მას მიღებული. საათი იყო აქ
ძალიან ხშირად განჟღერებული და რა თქმა უნდა ეს დროზენიან ნიშნე ამ საცაც ისე ვინ აზრამდე მიყავა რომ ეს კაცი ესე იგი მთელი სიცოცხლე ამ დროში იყო ჩასმული ყველაფერი მათემატიკურ გამოთვლებში იყო და აი დემენციის დროსაც კი აი სიზუსტე ის სულ საათზე ყურება დროში ჩასმა მას იმდენად ჰქონდა სხეულში გამჯდარი რომ სულ საათს კითხულობს ასევე იყო ისეთი მომენტი რომ საათს ეძებს და ამ დროს სიძესე უბნება რომ ეს საათი საიდან გააქვს იყიდე ქვითარი გააქვს ესეთ რაღაცებს ეუბნება ამ დროს მე უფრო სხვანაირად ვფიქრე მე აზრი წამივიდა იქითკენ რომ მართალია ამბობენ რომ დრო ფულიაო მაგრამ ფული ნამდვილად არ არის დრო და ფულით ადამიანი დროს ვერც იყიდის და ვერც შეაჩერებს დროში შეიძლება იშოვო ფული მაგრამ ფულში ნამდვილად ვერ იპოვით დროს აქ რა თქმა უნდა წარმოდგენილი იყო ჰუმანიストური ჩანართები აი ეს თუნდაც შვილის ძრულა შობაზე მაგრამ ამავდროულად ნაჩვენები იყო კრახი ჰუმანიზმისა, იმიტომ რომ ადამიანი, ჰუმანიზმი რა არის, ჩვენ ვიცით, რომ ჰუმანიზმის დროს ადამიანი არის ცენტრში, ღმერთი არის განდევნილი და ეს მსრუნველი მამა, რომელიც მართლაც და ყველა ადამიანზე სრუნავს, ამისი ასე ვთქვათ, პრეროგატივა აიღო ადამიანებმა და თვითონ გადაწყვიტეს იზრუნონ ერთმანეთზე. მაგრამ ამ ფილმში ჩანს ჰუმანიზმის კრახი, იმიტომ რომ იქ შვილი ზრუნავს იქ აქვს საშუალება ფული ზრუნავს ამ ყველაფერზე მედები დახვეული ყავს თავზე არაფერს არ აკლებენ დაუშვათ მაგრამ ეს ყველაფერი ამ ადამიანს ვერ შველის და ვერც უშველის ის ისე თავისი დაავადებული დემენცირებული წვინით ბოლოს ძალიან მნიშვნელოვან კითხვას დასვავს ვინ ვარ მე და აი ეს არის კითხვა რომელიც თითოეულმა ადამიანმა როგორც კი დაიბადება ფიზიკურად ჩავარდება გონებაში დაიწყებს სამყაროს აღქმას აი სწორედ იქიდან უნდა დაიწყოს ადამიანმა ამ კითხვაზე ნენელა პასუხის გაცემა და ამ კითხვაზე პასუხს ვერ გავცემთ თუ არ ვიპოვეთ мама რომელიც არის ამ სამყაროს შემოქმედი და რომელიც მართლაც და ეს არის ერთადერთი საშუალება რომ მოვკვდეთ კიდეც ვიცოცხლოთ ხები რო იყო სულ ბოლოს რომ გამოჩნდა კადრში შეიძლება ხა ავტორი მიუთითებს იმას რომ ეს არის სიცოცხლე და უნდა დაატყვეს სიცოცხლით მაგრამ ხე ძალიან ბევრი დაჭოსვა აქვს ხეს ლიტერატურაში და ხე ფესვებით რომ მიწას არის ჩაჭიდებული იქიდან ამოდის ის აუცილებლად ზემოთ იზრდება ის მიმართულებით აქვს ტოლა და აი ეს არის სწორედ ყველაზე თავარი და აი სათაურიდანაც გამომდინარე რომ ადამიანი რომ დაიბადება დაიწყებს ზრდას აუცილებლად უნდა იპოვოს ზეციერი мама რომელიც არის ზეცაში ყველასთვის გამოწდილი აქვს ხელი და ყველას პატიოს ჩვენ დანაშაულებს ოღონდაც მივიდეთ და მის გამოწდებ ხელს ხელი ჩავჭიდოთ. რა ვიცი მეტი რა ვთქვა, არ ვიცი ეს 7 საათზე უცებ რაც ნახე, ეს არის მაგრამ ათეისტური ფილმია ბატონო რეზო. ათეისტური, იმიტომ რომ როდესაც ვუყურებდი, მე გძრობები არ აღმიძრა იმან რომ აი ადამიანი დაავადებულია დემენციით და აი მის მდგომარეობაში. არა, ეს მე ყოველდღე უყურებ. ყოველდღე არა, მაგრამ კვირაში ორჯერ მე თავდივარ ალცჰაიმერიან. ცოლკმართან და ეს ჩერტის უფრო დოკუმენტური მასალა იყო აი ამ კუთხით რომ შევხედოთ ამ ფილმს. მაგრამ ეს ადამიანი ეს თვითონ მთავარი როლის შესრულებელი ეს საცოდავი იმიტომ იყო რომ ეს არის როგორც იესო ქრისტემ თქვა ეკალბარდებში ჩასვენილი თესლის მარცვლები რომელიც იმდენად იყო ჩაბმული თელი თავისი სიცოცხლე და ორიენტირებული რაღაც კონკრეტულზე რომ მას გამორჩა ყველაფერი გამორჩა თუნდაც ის რომ ეცეკვა ნახეთ გამოამჟღავნა მან ესეთი რაღაც რომ მე მოცეკვავე ვიყავი ესე იგი მის ქვეცნობიერში იყო ესეთი რაღაც მაგრამ მან იმდენად თავის სხვა რაღაცას მიუძღა რომ ადგი დრო ვერ დაუთმო ვერ გამონახა ამისთვის იქ მუსიკას რო უსმენს ეს დარწმუნებული ვარ ის ახალგაზრდობაში მაგ მუსიკას არ უსმენდა ის უფრო ტექნიკური რაღაც აგნებით იყო დაკავებული მაგრამ მაინც ადრეთვე გვიან ადამიანი ისტრაფის იმისკენ რაც უფრო სულიერია იმისკენ რაც უფრო გზნობებს ექვემდებარება და ის რაც უფრო ახლოებს უფალს
Inkwestionat gawita nachet, jest arczkuła sześli, arpel sytuarishle buta, polo periodi, aktyuri, saewangelizacju sakme, witrojkne, tak, ebuli, madetan, zamtarci, gacy, tak, acy, wirusic, taematata, a nachet, rogorgada, i cola, chrystiani gacy. Biblia się caris, personaje birogur, midian, inkwestionat. A co rzadko mądre jest ateistury pilmie, magram ateizmi, mama kotara, ligan, chatebuli. Upro ateizmi jest forma humanizmi rokujeta, co rzadko Artykuł z tej samej skansazurów, promil mama ziela paraki. Zega humanizm jest karachi, czerkite, Shakespeare ma ta serwant esmadagu pixirata. Masmere mańcada meni, werga i gesmera, wśród się asmene. Wielkie miał całkowne śdagi, rozdamer całkowne, humanizm ukoił się totalury hasiat mei, guamanta. Zajartot religią humanizm jest forma mei, jest religii z armat genlebi. Aria humanisty adamianebi, jest protestantebi, kneba tu agry samodulowym, jest nie adamianebi, jest nie aria chutism sahurebi, paulesawit. Humanistebi, humanizm skadageben, moral zdaszczym, arpilermit schom. Gamusterebulia, ale nachet rogori siberia, siolaszulis. Tak, wita, jest ulian, da gada popineben. Telem, tyto, helebis, kankali, pechebis, tawi, saj, suswaj, saj, otmus darwaz, lisa, da, mirsia, arabi. Wersla parakop, saj, sytuacja, da, fizykura, ta, saśnia, aj, saj, entropia. Chydata, skanswoje, bulot, kutebien, tarzm, nie buli, awit, chrystianem. A jest ma galtykiarem, oksmarto, jest, ale wachlusi ma galtykala, mi cywis mama. Bolom te jest, eklesia się idzie, da, kadagab, da, luculupta. Wirus jest się, to tak, i kacka, cwrat, garda, i cola. Ekimski, to jest, miśwalisme, o, jest, tyram, jari, Այս արարդուլատար, մաշինես մեմ այս արմիդապարատույու, միեց իմաս իմ ախալգազտասով, գվերձեկա իմաս միեց, ու դա կարդայիցուլ։ Ակ կիտե արեք ացիրոմ էլից խորատքմանով պրոպեսեց գանապիրոյութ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 յ Mam drogory, mam drogory, mam drogory, Ra informacji z materiałów, ja sam to chyba ma urobić, skamiget. Chmers, ta szure bulia, ten menis bedi aesetier. Ta propaganda garku ulicz masa gajgeb se serojcera, mi chedot mohu se bulchen zdabirdebi, mi chedot sachemcy po mizrunos. Chmerti una się muszła, chmerti plimsiar na elmi, minisz nie wacera, limisaro, raza i chmerci chilaus, ta raza gajszuleba, ala. Zacali, ra, słyszac, burka w sektawicy pilone wit, merek, ada i srolen, swaj, ma się bawszy wit, tyris. Atystyk, a cies jam taris, wolteri, czy nobilier, zaliani segarda i sola, ra, ra. Więc tawzi ad gamas, mas mere, kowel tu si zachta i skaliro, rosa daj barem, ten mochucy smosole, pierolki tchose zeta sonda, Christes tam, so. Chorado i zachiam, so, imitor, mi mnachi atystyk, a cyrogur, kudewo, dahar mi da masy tenda, mi nie smola, ra, czem tu się sasinele bał. Miar mi zjara, ja chcę, li. Ара раз шестро Волтерис трос хрма мохуцебулбамде мивида Волтери да цнобилия деисти атеисти иго да маграм ძალიან დატანჯულა რა და ამ ქალმა სამსახურში ძალიან გადაყოლილი იყო და როცა ქირაობდნენ ამ ქალს პირველ კითხვას ამასვამდა როგორი დამოკიდებულება აქვს თქვენ ამ ტყუპს ღმერთანო თუ იქიდან ეტყოდნენ რომ ღმერთის მოწმუნე მიდიოდა თუ არა და არ მიდიოდა და რო დაუსვეს კითხვა რატომ იმიტომ რომ მე ვადექი ათეისტ ადამიანს ვოლს და მე აღარ მინდა Maset do Marobashi, Rigasas Tabzewatko. Ale tak argi wisari, Magalit Hon. Argi, Rosia was not hosts of Tavidagim Shitovit, Vinsnahaus Mary Makwiski, the Shil, Maras, Turamekamu, Chada, Pixirota, Kavshalut, Temarani problem, Raul Planda Shilibam, Humanism, Sogos, Albi Theorists, Armosho, but Agri Pilmits, Storet, Humanism, Grass, Jerobu Shakespeare, Telishemokmedeba, Humanism, Sick Delir. Hamertro Gandev, Nikla, the Shinderhar, Misadgilze, Romarahar. Ai, შვილი ვერ აფსებს ღმერთის ადგილს. არ გეზიზღება, მაგრამ
ვერც სამედიცინო დაწესებულება ვერ ავსებს, ვერც ჩახუტება ვერ ავსებს. ასე რომ мама ხარ, მაგრამ мама ღმერთს დაშორდა, ნამდვილ მამას. და აი შე რო ხარ ცენტრი. გაგედა мама ღმერთად შე რო იქეცი. თელი ოჯახისთვის შეიძლება გარკვეული პერიოდი იყო ღმერთი, შემოქონდა ფული რაღაცა, მაგრამ სიმრე სრულიად მარტო ხდება და უსუსური და გაუბედრებული. ღმერთს მიტოვებული ადამიანი ვოლტერის არ იყო სასიკვდილო. და მე პასუხსაც აგებს ამაზე თუ არ მოინანია. კარგი, მე გაჩერდები. და აღიმშვიდობებით, დიდი მადლობა ყველას, ვინც მიიღეთ მონაწილეობა და მე მგონი რაღაც მაინც გაიმასა და კიდე ერთხელ გაიმეორე, აი მოტაცებული ხალხი ნახე, ჩვენი მოტაცებული ხალხი. როგორ გავასწავლეთ, ცუდი რამე ისწავლეთ თუ რა. მოიტაცე რეზუბაკრაძე ხალხი და სპირიდონასავით არ ამყავს, გამოკეტილი აქა და ჯოხით არ დავდებ და კომლებით ხო. აი ზარდან სწავლობენ და რაც თავია ქრისტეს ეზიარენ და თავისუფლებას. და თვითონ არჩენ რაც უნდა. და აღიმშვიდობებით, აბა კეთილი სრულებით, კარგად.